პოლიტიკოსების პოზიციები და დებატები გადაცემაში გარეული. ქართული ოცნება არის ქართული ტყუილი, მესმის რომ სახელისუფლებო პარტია აგებს არჩევნებს და აქედან გამომდინარე ის ფაქტობრივად ჩამოშლის პირასაა, მაგრამ ამჯერად მგონი საერთოდ გადაამეტეს. სწორედ აქედან გამომდინარე მე ვურჩევ რომ ნერვები დაიმშვიდონ და ნორმალურად შეხედონ პროცესებს, ასე პასუხობს ნაციონალური მოძრაობა ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივნის მიერ დღეს გაკეთებულ განცხადებას. რეალურად ვინ დაგეგმა პროვოკაციები ქართული ოცნების ერთ-ერთ საარჩევნო შტაბში, არის თუ არა ეს ერთგვარი არგუმენტი იმისა, რასაც მთავრობის წევრები აკეთებდნენ განცხადებებს დესტაბილიზაციასთან დაკავშირებით და ასევე მოსალოდნელ არეულობებთან დაკავშირებით და გვეულდება თუ არა ქვეყანაში წინასაარჩევნო პერიოდში არეულობები, დესტაბილიზაცია და სიტუაციის კიდე უფრო მეტად გამწვავება. ეს გადაცემა ბარიერია. მე მისი წამყვანი მაია მამულაშვილი ვარ. მოგესალმებით. წარმოგიდგენთ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრებს: ქართული ოცნებიდან ირაკლი ზარქუა, დავით დარახველიძე, ეროვნული ფორუმი, მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი გლდანის 22 საარჩევნო ოლქიდან, ასევე დეპუტატობის კანდიდატი გლდანის 22 საარჩევნო ოლქიდან ბლოკი პატრიოტთა ალიანსი, გაერთიანებული ოპოზიცია, კახა კუკავა და ამირან გიგუაშვილი თავისუფალი დემოკრატებიდან, მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი გლდანის 21 საარჩევნო ოლქიდან. მოგვიანებით მაქვს გეტყვით, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი მარიამ რამინაშვილი ჩემოგვიერთება და ის ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, თუმცა პირველ ეტაპზე მე რაც აკურველია, მივესალმები ჩვენ სტუმრებს, რომლებიც სტუდიაში არიან. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონ ირაკლი, მე თქვენგან დავიწყებ, იმიტომ რომ სწორედ თქვენი პარტიის მთავრობის მხრიდან ისმოდა მუდმივად იმასთან და ბოლო პერიოდის განმავლობაში ყოველ შემთხვევაში განცხადებები, რომ მოსალოდნელია დესტაბილიზაცია, არეულობა და ასე შემდეგ. ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ ერთგვარი შიშის დათესვა სურთო ამ განცხადებებით საზოგადოებაში და მე მინდა ამ ფაქტს გამოვეხმაურო. დღეს რასთან დაკავშირებით გააკეთა ბატონმა ირაკლი კობახიძემ განცხადება და აღნიშნა, რომ ორი შეერღებული პირი შევიდა ერთ-ერთ საარჩევნო შტაბში ქართული ოცნების. ამას გულისხმობდით ქართული ოცნება, როდესაც აანონსებდით დესტაბილიზაციას? არ მხოლოდ ამას. დიდი მადლობა მაიკო მოწვევისთვის. მივესალმები თქვენ სტუმრებს, მაყურებლებს. ფაქტი ერთია, რომ ის დაანონსებული ქაოსი და არეულობა, რომელიც აწყობს გარკვეულ ჯგუფებს, ეს რეალურია. ამის გამოცდილება ჰქონდა ჩვენ არაერთგზის და მოხდა პრევენცია და თავიდან აცილება თავის დროზე. ანალოგიური შემთხვევა გაქვთ. ეხლა გაათმაგებული ძალები ცდილობენ სხვადასხვა მეთოდებით, წეღარას თქვენ ილაპარაკეთ, დღეს დღისით მზისით გადაცმული მაისურები შემოვარდნენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, ჩვენი ერთ-ერთი საარჩევნო მაჟორიტარობის კანდიდატის ოფისში და იქ პროვოკაცია შეარაღებულები იარაღით. ბუნებრივია, ეხა იქ რაღმ ქაოსი რომ მომხდარიყო და მცდელობა ჰქონდათ მათ რომ ეს შეეტანათ გარკვეული დისონანსი და ქაოსი და არ ვიცი რა ჰქონდათ იდეაში, ყოველ შემთხვევაში შემჩნეულიყვნენ ეს ადამიანები და განეიარაღნენ და შესაბამისად მსოლობა მიეცემა როგორც თუმცა ბატონ ირაკლი, ნაციონალური მოძრაობის ხვიდან გაკეთდა განცხადებები, რომ ესენი არ არიან ამჟამად ნაციონალური მოძრაობის წევრები, ისინი სწორედ აგენტურაში იყვნენ შემჩნეული, მათ გააკეთეს ეს განცხადება ქალბატონმა სევდია უგრეხელიძემ და ისინი ამჟამად აღარ არიან გაათავისუფლეს წევრები. დიდი მადლობა, დიდი მადლობა აი ამ კითხვისთვის. ეს არის მაგალითი თითეული ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის, როგორცა დაშირდება მის პარტიას, მას გაწირავენ, როგორც ეს ორი ახალგაზრდა გაწირეს. სინამდვილეში ეს ადამიანები არიან აქტივისტები, თუ არ ვცდები, ქალბატონი სევდია უგრეხელიძის გაწირავენ, როდესაც შემოგზავნილები. ხო და არაფერი შემოგზავნილები არ იყვნენ. პირიქით, ჩვენ ფოტომასალა ვიხილეთ, სადაც წლების განმავლობაში ეს ადამიანები აქტიურად უჭერდნენ ხარს ნაციონალურ მოძრაობას, კონკრეტულად ქალბატონ სევდია უგრეხელიძესთან, მათ შტაბში არიან დაფიქსირებული არაერთგზის საუბრებში, დისკუსიებში, ორგანიზაციულ ნაწილში და ეს ადამიანები დღეს ჩვენ ვამხილეთ, ვამხილეთ და კიდევ კარგი რომ დროულად ვამხილეთ. ასე რომ ეს არის მაგალითი კიდევ ერთხელ ნებისმიერი ადამიანისთვის, ვინც აი ამ არაკანონიერ პარტიულ დავალებას მიიღებს. აი ასე გაიწირებიან იმ პარტიის ხელმძღვანელებისგან და ეხა ცდილობენ ასე რომ გაემიჯნონ ამ ადამიანებს, რომ რამე შარში თვითონაც არ გაეხნენ. ასე რომ ეს არის ნათელი მაგალითი თუ რას წარმოადგენს დღეს ნაციონალური მოძრაობა, რომ ისინი არ ემზადებიან არჩევნებისთვის, ისინი ემზადებიან ქაოსისთვის, ისინი ემზადებიან დესტაბილიზაციისთვის, იმიტომ რომ მათ დასაყრდენი საზოგადოებაში ბუნებრივია არ აქვთ და ეს კვლევებითაც ჩანს და ამიტომ არიან მოწადინებული რამენაირად აი ამ დაპირისპირება შემოიტანონ ქართულ პოლიტიკაში წინასაარჩევნო გარემოში და ეს არის მათი იდეა და მისია. თუმცა აღნიშნეს, რომ ეს კონკრეტული ფაქტი სწორედ ქართული ოცნების მხრიდან მოწყობილი პროვოკაცია იყო. ბატონ დავითთან გადადიო. ბატონ დავით, თქვენ როგორ აფასებთ ამ სიტუაციას და ეს კონკრეტული ფაქტი, რაზეც საუბრობ და ოცნების აღმასრულებელმა დივანმა რა საკითხთან დაკავშირებითაც გააკეთა განცხადება, რას გეუბნებათ თქვენ? დიდი მადლობა მოწვევისათვის. მოგესალმებით, მივესალმები სტუმრებს, მივესალმები მაყურებელს. მე უნდა გითხრათ, რომ მრავალი არჩევნები და მრავალი ხელისუფლება მაქვს ნანახი სხვადასხვა დროს და უცფელად გეტყვით, ჩემთვის ეს არ არის დამაჯერებელი.
არც რევანდელი ფაქტი და ზოგადად დესტაბილიზაციის სურვილი. ის იმ ხრიდან არის ხელოვნური. ვერ გეტყვით, არ ვიცი, მე ახლა აქ ძალიან დამაინტერესებდა, თქვათ, გამოძიების შედეგები, არა მარტო ამ შემთხვევაში, დამაინტერესებდა მრავალ წინა შემთხვევებში, წინა წლებში, არა მარტო არჩევნებთან დაკავშირებით, არამედ ზოგადად უამრავი კითხვები მაქვს პასუხგაუცემელი, ზოგადად გამოძიებასთან დაკავშირებით. და რაც შეეხება წინა საარჩევნო გარემოში ამ სიტუაციას და თქვათ მემორანდუმთან დაკავშირებით, მე არ მეგულება გარდა ნაციონალური მოძლაობისა ოპოზიცია, რომელსაც აწყობდეს ან აინტერესებდეს თქვათ დესტაბილიზაციაზე საუბარი, ან თუნდაც დესტაბილიზაციის დაგეგმა. იმ ნაწილში დავეთანხმები ბატონ ირაკლის, რომ ნაციონალური მოძრაობა ნამდვილად დამარცხდება. ამ შემთხვევაში როგორც ოპოზიციაშიც დამარცხდება, მათ აქვთ დაუოკებელი სურვილი ხელისუფლებაში დაბრუნებისა, ეს რა თქმა უნდა მიუწვდომელი მიზეზია და რაღაც ინფორმაციები ხმები თუ რაღაც ვრცელდებოდა სხვადასხვა დროს იმის თაობაზე საზოგადოებაში, რომ ისინი ეცდებიან სხვადასხვა ფორმით იქ რაღაც ვთქვათ მეზობელი სახელმწიფოდან ან ზღვისპირა დედაქალაქიდან რაღაც პროცესები გამვითარდება. თუმცა მეორე მხრიდან, ხელისუფლების მხრიდან ამ მოვლენისთვის ამხელა მნიშვნელობის მინიჭება და მითუმეტეს მემორანდუმის მეშვეობით ამ სათვის წინამდებობის გაწევა, სტაბილიზაციასა და არეულობთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ეთერში მოწვევისათვის. როგორც ნაციონალური მოძრაობა, ისე ქართული ოცნება ხანდახან თვლის საზოგადოება, რომ არის ძალიან არა ინფორმირებული, მაგრამ მე ყოველდღურად მაქვს შეხვედრები, მაგალითად ჩემს საარჩევნო ოლქში ბუნებრივია და ძალიან ბევრ რამეს ისინი შიფრავენ ძალიან კარგად საზოგადოება და ეს სპექტაკლები, მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების მიერ საკმაოდ ადეკვატური ანალიზი მოსდევს ხოლმე. რას გულისხმობ? რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობა გეგმავს, შეიძლება გეგმავს, შეიძლება არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მკადრებელი არის დესტაბილიზაციის, თუ კი ჩათვალეს ტაქტიკურად, რომ დაუშვათ მიიღეს მაღალი პროცენტი, 7% თუ მიიღეს, ალბათ დესტაბილიზაციის დიდი აზრი არ ექნება, მაგრამ შესაძლებელი არის კონდეთ მათ ასეთი სცენარი, თუ რაღაც გარკვეული პროცენტის შემთხვევაში დაიწყონ დესტაბილიზაციის უამრავი სხვადასხვა ფორმები, რომელიც მათ ასე ვთქვათ გამოყენებული აქვთ ადრე და სხვათა შორის წარმატებითაც. მაგრამ იმავდროულად ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში იყო ეს შევარდნაძის ხელისუფლება, გვახსოვს, რომ სულ გვემუქრებოდა, რომ ასლანი რაღაცას საწყობს, კაკოელი ამოდის, ის მოდის, ეს მოდის, არც ერთ საქმეს არ იძიებდნენ. სააკაშვილის დროს ჩვენ არ გაგვიმართია, მე ვიყავი ახლა მაშინ ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი, აგერ ეროვნული ფორუმი ჩართული იყო, თავისუფალი დემოკრატების უკვე რაღაცა ეტაპიდან, არც ერთი აქცია არ გოგვიმართია, რომ ნებისმიერი აქციის წინ არ გამოსულიყო სააკაშვილის პროკურატურა და არ ეთქვა, რომ აი მზადდება სახელმწიფო გადატრიალება და არც ერთი საქმე გამოძებული არ ყოფილა. გახსოვთ ცნობილი გოგა ხაინდრავას და გოგო გამსახურდიას სატელეფონო საუბრები? დღევანდელი ყველა სექტემბერი გაიხსენეთ, რაც ქართული ოცნება მოვიდა, ყველა სექტემბერში ხან საბურავები დაანონს და ხან სოფონიჟერაძე აპირებდა რაღაცის გადატრიალებას. საქმე, მე იურისტი ვარ და ამირანიც იურისტი არის და დამეთანხმება, რომ საქმე ტერორიზმი ეს არ არის პოლიტიკური შეფასება. ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ მაგალითად რომელიღაცა ნაციონალი არის ნაზირალა, ამას შეფასება არ ჭირდება. მაგრამ როცა ვამბობთ, რომ ნაციონალური მოძრაობა გეგმავს სახელმწიფო გადატრიალებას უკანასკნელი 3 წელია და თანაც ვიცით, რომ ეს სიმართლეა და პროკურატურა არანაირ შედეგს არ დებს, მაშინ უნდა ვთქვათ, რომ პროკურატურა ან გარიგებაშია ნაციონალურ მოძრაობასთან, ან არაკომპეტენტურია. მე თუ შემეკითხებით ორივე ერთად. მე რო ვიყო ან პატრიოტთა ალიანსი რო იყოს ხელისუფლებაში და მე რო ვიყო მთავარი პროკურორი ან ჩვენი გუნდი რო იყოს სხვა ძალოვანი სტრუქტურის ხელმძღვანელი, გარწმუნდებით, რომ ყველა ეს საქმე იქნებოდა გამოძიებული და ნაციონალური მოძრაობის ძალიან ბევრი ლიდერი, რომელსაც წარშულს წარერთი დანაშაული აქვს ჩადენილი, იჯდებოდა ციხეში. მაგრამ ქართული ოცნება არის კოაბიტირებული და თუ გადახედავთ თქვენ ქართულ ოცნებაში ნაციონალური მოძრაობის ასე ვთქვათ პროცენტული მაჩვენებელი ბევრად უფრო სწრაფად იზრდება, ვიდრე მაგალითად საქართველოს ეკონომიკა. დღეს მე ვერ ვიხსენებ ერთი წინადადება, უნდა აი დღეს ვეღარ ვიხსენებ მე ქართული ოცნების წამყვანი სახეებიდან, რომლებიც ეკრანზე ჩანდა, ვინ იდგა ჩემ გვერდზე 7 ნოემბერს, ვინ იდგა ჩემ გვერდზე 26 მაისს, ვერც ერთს ვერ ვიხსენებ. უმრავლესობა პორტირებული ნაციები არიან.
ბოდიში ალბათ 1-2 სადღაც ჩარჩემ არა უმრავლესობა ზუსაუბრობ. კარგი, ანუ თქვენი იმ საუბრიდან გამომდინარე, რა დასკვნა შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ ქართულ ოცნებას აქვს რეალურად ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია, ეს საფუძველს მოკლებულია თქვენი აზრით თუ აქვს, მაგრამ ვერ იცით. ოცნება არის გარიგებაში ნაციონალურ მოძრაობასთან, ქართულ ოცნებას აწყობს ნაციონალური მოძრაობა, ისევე როგორც ეს არ არის ახალი საქართველოს შევარდნაძისთვისაც, ასლანაბაშიძე იყო ვითომ ოპოზიცია, ვითომ საფრთხე, მაგრამ რეალურად იყო მისი შემოსებელი. მისი ასე ვთქვათ ერთგვარი მისგან საფრთხეს ქმნიდა. ხაც ქნიდა. ეს ცნობილი მოდელი არის და საქართველოსი უნდა გვესმოდეს, რომ ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება არის ერთი მთელი. როგორც კი არ იქნება ნაციონალური მოძრაობა, ქართული ოცნება ვეღარ მოიგებს არჩევნებს, იმიტომ რომ დაკარგავს თავარ წინა საარჩევნო სლოგანს, რომ ჩვენ თუ არ ვიქნებით, ნაცები მოდიან. კარგი, ამაზე ალბათ ბატონ ირაკლი გაცემთ. როგორც კი ერთი ნადადების დავამართოთ, ქართული ოცნება არის ნაციონალური მოძრაობის ბრონეჟილეტი. როგორც კი არ იქნება ქართული ოცნება, ნებისმიერი სხვა ხელისუფლება ნაციონალურ მოძრაობას მისცემს სამართალში და პასუხს. კარგი, ამაზე მოგვიანებით ბატონ ირაკლი ალბათ გაგცემთ პასუხს, მანამდე ბატონ ამირანს უნდა ვკითხო. თქვენ რას გაჩვენებთ ეს კონკრეტული ფაქტები და მოვლენები, რაც ვითარდება ბოლო პერიოდის განმავლობაში თბილისში, დაინახეთ თუ არა კონკრეტულად ნაციონალური მოძრაობის კვალი ამ კონკრეტულ ფაქტში, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ და ფიქრობთ თუ არა, რომ ამ 19 დღის განმავლობაში კიდევ მოსაოდნელი ასეთი პროვოკაციები, როგორც ამას ქართული ოცნება უწოდებს. კეთილი მოგესალმებით მეც თქვენს და მაყურებელსაც. მე ვფიქრობ, რომ ძალიან იაფასიანია ეს ყველაფერი და რეალურად საზოგადოება ძალიან დაიღალა და მე არ ამგონია ყველაზე როგორც არაინფორმირებული ამომრჩეველიც კი, რომელიც დღეს დაიჯერებს იმას, რომ ერთის მხრივ არის ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც მხოლოდ თეთრი ხელთათმანებით სურს არჩევნების ჩატარება და მეორეს მხრივ ასევე ნაციონალური მოძრაობა იქნება თუ ნებისმიერი სხვა ოპოზიციური პარტია შესწევს იმისი უნარი, ამასაც გაკეთება უნდა, ხო, იგივე რაღაც კონფლიქტს დაპირისპირებას, რომ აი ამ ტიპის, მაშინ რა სახელმწიფოა ეს, მაშინ ქართული ოცნება საერთოდ რას აკეთებს? რის უჭირდება ქართული ოცნება როგორც ხელისუფლება? თუ მას არ შეუძლია პრევენცია გააკეთოს ამისი, არა რაღაც მემორანდუმი, არა რაღაც მემორანდუმები, არა, რას ქე ვაანონსებ ხა სასაცილო განცხადებები გაკეთდა იგივე ირაკლის ესიაშვილისგან, რომ რაღაცა შფოთვა რომ არ დაემართოთ იქ ქალბატონმა ეკაბესელიამ თქვა, რომ იმიტომ ვამბობთ ამ ყველაფერს, რომ წინასწარო პრევენცია გავაკეთოთ. პრევენცია პოლიტიკური განცხადებებით კი არ კეთება, პრევენცია კეთება სამართლებრივი ქმედებებით. შესაბამისად, თუ ხელისუფლებამ რამე იცის, ეს სამართლებრივი ქმედებები თქვენი აზრით და უბრალოდ განცხადებები კეთება. არ ჭირდებათ, არ ჭირდებათ. ეს როგორც ახამაღნიშნა, ქართული ოცნება ძირითადი პარტნიორი პოლიტიკური არის ნაციონალური მოძრაობა, ნაციონალური მოძრაობის ძირითადი პოლიტიკური პარტნიორი არის ქართული ოცნება. გადახედეთ მათ სიებს, ერთი მთელია მართლა ეს ყველაფერი. მე მაგალითად გურცფელად ვამბობ, რომ ჩემი ყველა შეხვედრა, როგორც გდანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის მოსახლეობასთან, მარწმუნებს ერთ ძალიან მარტივ ჭეშმარიტებაში, რომ საზოგადოებას აღარ მოსწონს ის მდგომარეობა, რომელ მდგომარეობაში დღეს ცხოვრობს, არც იქ არ უნდა დაბრუნება, სადაც 2012 წლამდე ცხოვრობდა, ბუნებრივია. ამიტომაც ნაციონალური მოძრაობაც, ქართული ოცნებაც რეალურად ლუსტრირებული, დასრულებული პოლიტიკური ძალები არიან და მათ ერთმანეთი ჭირდებათ აი ესეთი პოლარიზაციისათვის, რომ როგორმე ერთმანეთი გადაარჩინონ და სხვა პოლიტიკური პარტიები მაქსიმალურად განდევნონ ამ პოლიტიკური ველიდან. ეს არის ძალიან მარტივი, უმარტივესი, უბრალოდ სამარცხვინოა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ დღევანდელი ხელისუფლებას მე აი იგივე ის ინციდენტები და ის პრევენციები თითქოს და რომელიც ხორციელდება, ამისი მაპატი და შნოც არა აქვთ. აი გულწრფელად რომ გითხრათ, რომ ისე მაინც შეფუთონ ეს ყველაფერი, რომ საზოგადოების თუნდაც ცირე ნაწილმა მაინც დაიჯეროს ეს ყველაფერი. კარგი, მადლობა ბატონო ამირან. ბატონო ეკლი, ამ სტუდიაში კონკრეტული ორი ადამიანისგან უკვე გაისმა ბრალდებები, რომ თქვენ ხართ ნაციონალურ მოძრაობასთან გარიგებაში. ნამდვილად ნაციონალური მოძრაობის ბრონის ჟილეტი ხართ, ასე გრძნობს თავს, როგორც ბატონმა კახამ განაცხადა. კეთილი, ეხლა რაც შეეხება სერიოზულად, მე მესმის აქ წარმოდგენილი არიან ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები და ბუნებრივია მათი მცდელობაა, რომ რაღაც დაფიქსირდნენ ოპოზიციაში, დაფიქსირდნენ რეალურ ოპოზიციაში, დაფიქსირდნენ ძლიერ ოპოზიციაში და ბუნებრივია ხა. თუმცა არგუმენტები აქვს, თუმცა სიაში ძალიან ბევრი ნაციონალისტი. შეიძლება მაიკრო მომენტს ჩვენ არგუმენტი მოგიყვანეს, მაგრამ ნუ უსმენდი მშვიდად, იმიტომ რომ ჩვენ შევხვდით, რომ ესეთ გარემოში და ახალი სტანდარტები დავამკვიდროთ. ერთმანეთის მოსმენის. უბრალოდ აქ საუბარია რა. ჩვენ დებატების ფორმატი გვაქვს და არა, არის არგუმენტი ხალხის. კი ბატონო. უბრალოდ კიდევ ერთხელ გეუბნები, ჩვენ საქმე გვაქვს პოლიტიკურ ორგანიზაციასთან, ეგრეთ წოდებულ, რომელიც შემჩნეულია არაერთგზის საკუთარი მოსახლეობის მიმართ ტერორის ჩადენაზე.
Oretas tormet lamde da oretas tormet lishem. Tkoen gaxsos da oretas tormet amde khurchis terakti ra ari kho. Realurs gamodziebulia da pasxusgebashia mitsemuli adamianebi da uamravi aseti gamodziebeb gzeldeba. Es ar ari marto 1 da 2 tslis. Ak ari mteli adamianebi რომელიც გადახლართული იყვნენ ერთმანეთზე, მთელი სქემები იყო. მიდის ამას საუბარი. მეორე მიმართულება 2012 წლის შემდეგ. თქვენ გახსოვთ, რომ რამოდენიმე თვის წინ აიყვანეს გარკვეული ჯგუფი, რომელიც ტერაქტს გეგმავდა და ძიებაში მიდის საქმე და ასე შემდეგ. რომელიც აი ნატოს გასათენის აფეთქება. ეგეც დაბადეს ბატონ ირაკლი, მაგრამ უბრალოდ აა დებატების ფორმატია და მაინც მე მინდა რომ მე თვითონ შეიძლება რომ ბოლომდე უნივერსიტეტში ვკითხულობ ლექციებს და მათ შორის კერძო სამართლის ორსეს მარტივად ვაკეთებ, არის უბრალოდ ეს ნაწილი, რომელიც ტერორიზმს ეხება. მაპატიეთ, მაგრამ თვითონ სამართლებრივი კვალიფიკაცია იმ აქმედებისა, იმ მასალებით, რაც გასაჯაროვდა, აბსოლუტურად არ არის, ისე დივერსიული აქტი. ანუ ესეც კი შეიძლება იყოს, მაგრამ ის რომ ცდელობა იყო დივერსიული აქტი თუ ტერაქტი გაკეთებულიყო ეს სახელმწიფო წინააღმდეგ იყო, ამაზე არ ვიცი თუ განსხვავებული მოსაზრება გაქვს. განსხვავებული მოსაზრება რა თქმა უნდა პოლიტიკასთან შეხება აქ ამყოფა. იმიტომ რომ ეს გარკვეული ჯგუფები ცდილობენ თქო ამის თქმა მინდა რომ წინასაარჩევნოდ რომ გარკვეული ქაოსი შეიყვანოს ქვეყანა, გარკვეულ ქაოსში. ამაზე ვსაუბრობ. მესამე მიმართულება, მაიკო, ჩვენ რატომღაც მე შეება შტაბიშტილება, რომ ჩვენ რაღაც მარტო მეცხოვრობდი ამ ქვეყანაში. თქვენ რა, პირდაპირ ჩანაწერები არ მოისმინეთ რუსთავიორის თემა, რუსთავიორზე, სააკაშვილსა და გვარამიას შორის, როდესაც ის ითხოვდა ესე იგი სისხლის დაღვრას, ის ითხოვდა ბოევიკებს, რომ ქაოსი და რა. ეს ჩვენ ეს მოცემულობა ხომ უნდა დაგესაც აუცილებლად. ანუ თქვენ მე გამიჩნდა ახლა ასეთი შეკითხვა. ამ ყველაფრის საფუძველზე რომ ეს მოვლენები, კონკრეტული ფაქტები გაანალიზეთ, ამის საფუძველზე გაჩნდა ქართულ ოცნებაში ის მოსაზრება, რომ ნაციონალური მოძრაობა გეგმავს პროვოკაციებს, თუ რაიმე ხელმოსაჭერი გაქვთ, იმიტომ რომ უბრალოდ ანალიზი ჩაატარეთ ამ ყველაფერზე. მე პირადად მაგ ჩემი განცდა. პირველი, როდესაც სიას გადავხედე ნაციონალ მოძრაობის იქ პირველი ნომერ პირველიდან ჩამთავრებული რომელსაც გინდათ ეს უკვე ჩანს რომ ისინი მოსაგებად არ ბრძოლობენ არ იმიტომ რომ შანსი არ აქვს რომ მოიბრძოლოს ვინ უნდა მოიგოს ფასადურმა ბაქრაძე რა ვიცი მე 4 წლის განმავლობაში 9 წლის განმავლობაში ვისმენდი ბაქრაძეს რომელიც პარლამენტში იყო მოკალათებული და ხმა არ მოუღია რა მაგისტროს არ ხდებოდა ეკონომიკურ გუნდს ხელმძღვანელობს გოცირიძე რომელიც ეროვნულ ბანკის ხელმძღვანელი იყო და 9 მილიარდ ვალებში ვალების ეკონომიკა შეიქმნა ქვეყანაში ეს ადამიანები მესამე ნომერი იყო რა ქვია იმის მოადგილე რა ქვია მთავარი მტარვალის მთავარი მოძალადის ადეიშვილის რაზეა საუბარი ხალხო გადახედეთ სიას ისინი არ ემზადებიან გამარჯვებისთვის ისინი ემზადებიან ქაოსისთვის ეს რაც ეხება ჩემი დამოკიდებულებას რაც ეხება შესაბამის სამსახურებს მათ გააჩნიათ გარკვეულწილად ალბათ უფრო გაცილებით მეტი ინფორმაცია არგუმენტირებული და ეს არგუმენტირებული გითხარით მე არგუმენტი როგორ გამყარდა ადრე რას აპირებდნენ ჩანაწერები რომელიც ყველა მხარე მაგიარა და ეხლა მე მაგ განცდა რომ ზუსტად დიახაც ისინი ემზადებიან ქაოსისთვის და რომ არა შესაბამის სამსახურების პრევენცია წინასწარი პრევენცია შეიძლება ქვეყანა სხვა მოცემულობაში გადავიდეს ასე რომ კი ბატონო გვაქვს საშუალება კარგი, მადლობა. მე დროებით გადავდივარ სტუდიიდან უკვე ჩართვის სტუმართან, რომელიც ჩაგორთვე პირდაპირ ეთერში მარიამ რამინაშვილი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. მოგესალმებით, ქალბატონო მარიამ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველი შეკითხვა, რომელიც უნდა დაგისვათ, ეხება იმ ფაქტს, რასთან დაკავშირებითაც დღეს ბრიფინგი გაიმართა ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივნის მხრიდან. და მოხდა ღია დადანაშაულება და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების და პრინციპში იქ იყო მოსაზრება კი არა, უკვე თქვენს კონკრეტულ ფაქტორ რომ პარტიული ბილეთი ჰქონდათ ამ აქტივისტებს, რითიც დასტურდებოდა რომ ისინი იყვნენ ნაციონალური მოძრაობის წევრები. თქვენ რა პასუხი გაქვთ? პირველ რიგში მიდაგითხრათ, რომ სწორედ ამ პარტიულ ბილეთთან დაკავშირებით, თუ ნახეთ, ეს არის სწორედ 2016 წლის ივნისში გაცემული დოკუმენტი და გამდინარე იქიდან, რომ სადღაც რამდენიმე დღის წინ სწორედ შტაბის მიერ დათხოვნილი იქნა ეს ახალგაზრდების შტაბიდან, გამდინარე იქიდან, რომ გაჩნდა ეჭვი სწორედ იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი არალოგიკურად და მიზანმიმართულად პარტიის საწინააღმდეგოდ იქცეოდნენ სავარაუდოდ. აქედან გამდინარე ჩვენ გავაკეთეთ განაცხადი, რომ ეს ადამიანები შემჩნეულები იყვნენ უკვე იმაში, რომ იყვნენ შემოგზავნილები, თუმცა მიუხედავად ამისა, ეს იყო ქართული ოცნება, ან იყო შესაბამისი სამსახურები, ვისაც სწორედ აქვს მიზნად დასახული ის, რომ ნაციონალური მოძრაობას ბრალი დასდონ და კონკრეტულად
კონკრეტული არგუმენტები გაიჩინონ იმისათვის, არ მისმის და დავასრულებ ჩემასთან და რა თქმა უნდა შევალდებაჯი. ანუ მე მინდა ხაზგასმით თქვა, რომ აქამდე არც ერთი არგუმენტი არ ქონია ქართულ ოცნებას იმისა, რომ კონკრეტული მაგალითი დაესახელებინათ ნაციონალური მოძრაობიდან განხორციელებული პროვოკაციისა. სწორედ აი ამ შემოგზავნილებაზე ვგულისხმობ, როდესაც გავაკეთე ეს განაცხადი, თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, მთელი კანონის მთელი სიმკაცრით დაისაჯონ ეს ადამიანები, იყოს ჩართული სამართალდამცავი ორგანოები, რომ სრულად გამოიკვლიონ, იყო ეს მიზანმიმართული ქმედება, იყო ეს კონკრეტული ადამიანების პირადი გადაწყვეტილება, რომ დაერქვას ყველაფერს თავისი სახელი. კიდევ ერთხელ. ერთი შეკითხვა მაქვს კიდევ თქვენ, პირიქით, იქით დაადანაშაულეთ ქართული ოცნება კონკრეტულად ამ ფაქტთან დაკავშირებით, პროვოკაციის მოწყობის მცდელობაში და თქვენ რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს? ჩვენ არავის არაფერში არ ვადანაშაულებთ, ჩვენ მე ხას უსვამ ფაქტს, რომ ეს ადამიანები რამდენიმე დღის წინ იყვნენ სწორედ რომ დათხოვნილი შტაბიდან. სწორედ იმიტომ, რომ გაჩნდა შტაბში ეჭვი იმისა, რომ ეს ადამიანები გულწრფელად არ იყვნენ ის აქტივისტები, ვინც ხელს უწყობდნენ ნაციონალური მოძრაობის იმ კონკრეტულ საქმიანობას, რისთვისაც იქ იკრიბებოდნენ ახალგაზრდები. გაჩნდა ეჭვი იმისა, რომ ისინი იყვნენ პროვოკაციის მიზნით შეგზავნილები შტაბში. ამიტომაც იქნენ ისინი შტაბიდან გათავისუფლებული. აქედან გამომდინარე, მალები ამ ფაქტის მოხდენა და სწორედ ამის არგუმენტად გამოყენება ქართული ოცნების მხრიდან, მაძლევს იმის გონივ როლ ეჭვს საფუძველს ეჭვისას, რომ გავაკეთო ასეთი ტიპის განცხადება. რაში აწყობს მაშინ ამას კითხავთ ქართულ ოცნებას ეს ყველაფერი? ანუ თავარ ერთ-ერთ მთავარ ოპონენტად განგიხილავთ? თქვენ ასე ფიქრობთ, რაში აწყობს ქართულ ოცნებას, რომ კონკრეტულად ნაციონალურ მოძრაობაზე გააკეთოს არც? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ქართულმა ოცნებამ ზუსტად იცის, რომ წაგებული აქვს ეს არჩევნები და ზუსტად იცის, რომ ნაციონალური მოძრაობა იგებს 8 ოქტომბრის არჩევნებს. გამდინარე იქიდან, რომ მუდმივად მათი მხრიდან პროვოკაციები, უკვეთვეები აგრძელდება წინასაარჩევნო კამპანიის დროს, იქნება ეს ბანერები, უამრავ მაგალითს ბანერების დაზიანების. ვგულისხმობ ჯიხაშკარში მომხდარ მაჟორიტარი დეპუტატის, მაჟორიტარობის დეპუტატობის კანდიდატის სანდრა რულოსთან გამართულ შეხვედრაზე სწორედ მოწყობილ პროვოკაციას. ვგულისხმობ კორცხელის ამბავს, ვგულისხმობ დედოფლის წყაროს ამბავს და ძალიან ბევრ ასეთ ქმედებას, რომელშიდაც პირდაპირ ფიქსირდებოდნენ სწორედ ქართულ ოცნებასთან დაახლოებული პირები, ასევე ქართული ოცნების მიერ დასაქმებული საჯარო სამსახურებში დასაქმებული ადამიანების ოჯახის წევრები, რომლებიც სწორედ რომ პროვოკაციებს აწყობდნენ სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ფორმით. კიდევ ერთი შეკითხვა უნდა დაგისვათ აუცილებლად, რადგან პროვოკაციებზე ვსაუბროთ. სწორედ ამ ყველაფრის თავიდან აცილების მიზნით ქართული ოცნება გამოვიდა ინიციატივით, რომ გაფორმდეს მემორანდუმი, შეუერთდნენ ამ მემორანდუმს არჩევნებში მონაწილე პოლიტიკური პარტიები, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა ამბობს უარს, რომ მემორანდუმს მოაწეროს ხელი. რატომ ამბობთ უარს? კიდევ ერთხელ ვამბობთ, ჩვენ არ ვამბობთ ამაზე უარს. არავის უთქვამს უარი ნებისმიერი ტიპის სამშვიდობოდან აზრი არ აქვს ხელის მოწერა. სამართლიან გადაწყვეტილებაზე, ისეთ გადაწყვეტილებაზე, რომელიც საქმის კეთებას შეუწყობს ხელს. მაშინ, როდესაც ჩვენ დღევანდელი სიტუაციისთვის ფაქტად გვაქვს კორცხელი, როდესაც პირდაპირ არსებობენ ადამიანები, რომლებიც დაკითხულნიც კი არ არიან და ისევ, ესე ვთქვათ, თავისუფლად დადიან, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს უამრავი ვიდეო კადრი მათი მხრიდან ესეთი ვანდალური ქმედებების განხორციელების. ამ ფონზე მემორანდუმზე ხელის მოწერა, რომელსაც ქართული ოცნება გვთავაზობს, ნიშნავს უბრალოდ ფიქციაში მონაწილეობას, ნიშნავს უბრალოდ მოძალადის მხრიდან შემოთავაზებულ დოკუმენტზე უბრალოდ ფორმალურ დადასტურებას. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიკავებთ თავს, კი ბატონო, ხვალვე გამოიძიონ კორცხელი, ყველაფერს დაარქვან თავისი სახელი და ამის შემდეგ ვისაუბროთ ნებისმიერი ტიპის მემორანდუმზე, ნებისმიერი ტიპის მორატორიუმზე. თქვენ გახსოვთ 2019 წლის მორატორიუმიც, რომელიც ომბუდსმენის შეფასებით პირდაპირ გახსოვთ ეს შეფასებაც ალბათ, როგორ დაირღვა მორატორიუმის ზუსტად წინასაარჩევნო მორატორიუმი და როგორ არაფრად ჩააგდო ეს სწორედ რომ ქართული ოცნების ხელისუფლება.
ასე რომ ფიქციაში მონაწილეობა, ცინიზმში მონაწილეობა, ხა ეს არის ესე ვთქვათ ფუჭი დროის კარგვა. კი ბატონო, გადმოიდგას რეალური ნაბიჯები, რომელს სადაც დავინახავთ, რომ ხელისუფლება ქართული ოცნება ცდილობს, რომ წინა საარჩევნო სიტუაცია უნდა იყოს მშვიდი და ის ხელს უწყობს სწორედ აი ასეთი გარემო შექმნას და რა თქმა უნდა ჩვენ სრულიად თანასწორად შეგეკრება, მე მგონი ერთი შეკითხვა, მაგრამ მანამდე კიდე უნდა მოვასწრო და უნდა კითხოთ. ხომ არ ფიქრობთ, რომ თქვენი მხრიდან ასეთი განცხადება მემორანდუმთან დაკავშირებით უფრო მეტ საბაბს და საფუძველს აძლევს ქართულ ოცნებას, რომ ივარაუდოს, რომ თქვენგან მოსაოდნელია პროვოკაციები, რადგან ასეთი უარზე ხართ, იმიტომ რომ სხვა პოლიტიკური პარტიები ასეთ სასტიკურს არ ამბობენ და ფიქრობენ, რომ შეუერთდებიან მემორანდუმს. ხედავენ აზრს ყოველ შემთხვევაში. კიდევ ერთხელ ამბობ, ქართულ ოცნებას ესეთი ვარაუდები შეუძლია გამოთქვას ნებისმიერ დროს. დამაში ხელს ვერავინ შეუშლის და არაერთი გვახსოვს ასეთი ვარაუდების გამოთქმის ამ 4 წლის განმავლობაში. ასე რომ ჩვენ ვაცხადებთ ერთ რეალობას და ხას უსვავთ ამ ფაქტს. გამოიძიონ კორცხელი ძალადობის კონკრეტულ ფაქტებს. დარქან სახელი. იყოს შესაბამისი ღონისძიებები გატარებული მოძალადე ადამიანების კანონით გათვალისწინებულ ქმედებებზე გვაქვს ბუნებრივია. ქმედებები გვაქვს ბუნებრივია მხედველობაში. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობა არავითარ შემთხვევაში არ იყოს უარს, არავითარ სამშვიდობო ღონისძიებაში მონაწილეობას. კარგი, რეპლიკის სახით მოკლედ ბატონი რეპლიკა, შემდეგ ვუძებით სტუდიაში. უცნაურია, ცინიზმზე საუბრობდი და ნაციონალური მოძრაობიდან რო საუბრობთ, ჩვენ მისამართით მოძალადის მხრიდან, ნუ ამაზე მეტი ცინიზმი რა გიდა. რეალურად კიდე მოცემულობა სხვა არის. თქვენ ქავტომ აია ვერ დაგეთანხმებთ იმაში, რომ ჩვენ რამე რეალურ საფრთხეს ხედავთ ოპონენტს ან რაღაც. არა, კიდე გეუბნებით. ქვეყან ჩვენ კი არ ხედავთ საფრთხეს ჩვენთვის. არა, ქვეყნისთვის მკეცებით ფორმაში რომ საფრთხეს ხედავთ, კითხვა დავსვი ხო? არა, არა, ოპონენტის სახით და მთავარი ის არ არის. ჩვენთვის ნაციონალური მოძრაობა წარსულ ჩაბარდა. ქართული საზოგადოებისთვის, მისი უმრავლესობისთვის ეს არის რეჟიმი, რომელიც წარსულ ჩაბარდა და არასდროს განმეორდება. ჩვენ უბრალოდ ქვეყანას ურთხილდებით, რომ აი ესეთმა ჯგუფებმა, დესტრუქციულმა ჯგუფებმა არ შეიყვანონ რამე ქაოსში, მათ ეს შეუძლიათ, გაუკეთებიათ და ამის ყველანაირი ბერკეტი აქვთ. ხარდაჭერაც აქვთ ოდესის გუბერნატორისგან, ფულიც აქვთ და ყველაფერი. ამაზე აქვს საუბარი, გესმით? კი ბატონო, კარგი, თუ არ გაგიხსენებთ შეკითხვა, რომ ბატონ მარიამს დავემშვიდობები მაშინ და დაუბრუნდები სტუდიაში. არა, უბრალოდ აუცილებლად უნდა გავაკეთო კომენტარი. კარგი, კი ბატონო, აიცი პასუხი და ერთ წინადადებას ვეტყვი, ანუ ბატონს ვეტყვი, რომ ასევე ვერ ხედავდნენ, ცოტა რადარებიდან გამქრალი უნდა ყოფილიყო ნაციონალური მოძრაობა უკვე და რამდენიმე წლის წინ, მაგრამ დღეს ჩვენ ვართ ერთადერთი ძალა, ვისაც 8 ოქტომბერს შესწევს კლავ აიღოს ხელისუფლების მართველობა ხელში და მოიგოს დიდი რეალიზაცია. ქართული ოცნება ამას ხდება ძალიან კარგად და მის მიერ ეს ასეთი ტიპის პროვოკაციები გამოწვეულია სწორედ ამ აქტივობით. კარგი, მადლობა ქალბატონ მარიამ ჩართვისთვის, მარიამ რამინაშვილი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში, მე ვბრუნდები სტუდიაში და ბატონ დავითთან გადავდივარ ლოგიკურად შემდეგი შეკითხვით და შემდეგ უკვე ბატონ კახასთან და ამირანთან. აქ აღინიშნა, რომ ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება გარიგებაში არიანონ და თქვენ არ დაგიფიქსირებიათ ამასთან დაკავშირებით პოზიცია, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად ხედავთ ამ ყველაფერს, ამ კონკრეტულ ფაქტს, რაც იყო საუბარი? სიტუა გარიგებას მაინდამაინც ხარს არ დაუჭერდი, მაგრამ ითქო აქ და მეც დავადასტურებ იმას, რომ ნამდვილად აწყობს ორივე მხარეს, ერთმანეთს კვებავენ ისინი ამ ურთიერთ ბრალდებებით და ურთიერთ პრეტენზიებით. მე არ მგონია, ახლა აქ ყველა ხვდებით, ის პერიოდია, ის დროა, რომ ინტენსიური ურთიერთობა არის საზოგადოებასთან და არანაირად მე ვერ ხედავ, რომ საზოგადოებაში რაიმე მხარდაჭერა ქონდეს რაიმე მასობრივ არეულობას ან რაღაც ცდელობას ამისას. თუ ნაციონალური მოძრაობა მართლაც გეგმავს ასეთ რამეს, რაც არ არის გამორიცხული, ბუნებრივია, მათი ბუნებიდან და მათი ხასიათიდან გამომდინარე, მათ არანაირი მხარდაჭერა არ ექნებათ. ეს იქნება მხოლოდ ცალკეული შემთხვევები, ცალკეული რაღაც ისეთი, როგორც დღეს იყო ასეთი მოვლენები, რომელიც სრულიად ხელისუფლების ვალდებულებაში შედის, რომ წინასწარ იქნეს პრევენცია გატარებული, აღკვეთილი და შემდეგ აუცილებლად ხაზი მინდა გაუსვა, დასჯილი იყვნენ პირები, დამნაშავე პირები. უნდობლობას ჩემში და მე მგონი არ შევცდები, რომ ზოგადად საზოგადოებაში იწვევს ის და ითქვა აქ არაერთხელ, იწვევს გამეორება, რომ ამ 4 წლის მანძილზე ვერც ერთი საქმე არა თუ ესეთი, ვთქვათ, უფრო ღრმა დანაშაულის, უფრო საზოგადოებრივი ინტერესის მქონე ვერ იქნა გამოძიებული და არავინ არ იქნა დაჟილი შესაბამისად საზოგადოებას და
მეც როგორც საზოგადოების წევრს და ნებისმიერ პოლიტიკურ ორგანიზაციას სრული საფუძველი აქვს იმისა, რომ ასეთი უნდობლობა ქონდეს. Კარგი, დიდი მადლობა. ბატონ კახა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რადგან ისაუბრეთ ბატონმა დავითმა, ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ხედავთ რეალურად საზოგადოებაში უნდობლობას? თქვენ აღნიშნეთ, რომ ხშირი შეხვედრები მაქვს ამ მრჩეველთან, კონკრეტულად თქვენ საარჩევნო ოლქში. რას ხედავთ საზოგადოებაში, არის რეალურად ეს უნდობლობა და უკავშირდება თუ არა ეს ყველაფერი სწორედ იმ გამოუძებელ საქმეს, რაც ბატონმა დავითმა ისაუბრა? რა თქმა უნდა, უნდობლობა არის, ხა შეიძლება ვიდეოთ რამდენი პროცენტი, რამდენი პროცენტი არის, მაგრამ უნდობლობა არის და უნდობლობა რომ სარდია, ამას ქართული ოცნების კვლევებიც კი ადასტურებენ. Provendot ერთი წუთით იმ გამოკლევები, რომელიც ზურამ ბიგვამ გამოაქვეყნა, ამ რეიტინგებითაც კი მინიმუმ 20%-იანი ვარდნა აქვს რეიტინგში 2014 წლის ადგილობრივ არჩევნებთან შედარებით ქართულ ოცნებას. თავი რაც მინდა თქვა, ხა არასწორად უკავშირდება მათი მართლობის 4 წლიან პერიოდს, როდესაც ძირითადი დაპირებები არ იქნა შესრულებული. ეს თემა რომ ამოვწუროთ დესტაბილიზაციის აქ ჩვენ სწორად უნდა ასე ვთქვათ, გავაგებინოთ საზოგადოებას ჩვენი პოზიციას. დავა იმაზე კი არ არის, ნაციონალური მოძრაობა კარგია თუ ცუდია და ნაციონალური მოძრაობა იკადრებს თუ არა დესტაბილიზაციას. ამაზე ამ სტუდიაში მყოფებს არანაირი ასთასხვაობა არ აქვს. ასთასხვაობა გვაქვს იმაზე, რომ მე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ გვინდა, რომ პოსტსაბჭოთა რაღაცა ქაოტური წარმონაქმნიდან გადავიქცეთ სახელმწიფო, ასეთ საქმეებზე ირაკლი კობახიძე კი არ უნდა აკეთებდეს განცხადებებს, განცხადებებს უნდა აკეთებდეს პროკურორი და ხელბორკილებს უნდა ადებდეს შესაბამისი თანამდებობის პირებს. ესე მოიქცეოდნენ საფრანგეთში, ესე მოიქცეოდნენ გერმანიაში, ესე მოიქცეოდნენ ლიტვაში და ლატვიაში. საქართველოში ჯერ კიდე გეუბნებით, მე ეს არის ფაქტი, რომ სამი სახელმწიფო გადატრიალების შესახებ განცხადებიდან არც ერთი ამ ხელისუფლების პირობებში არ არის გამოძიებული. ისევე როგორც წინა ხელისუფლების დროს, ისევე როგორც იმის წინა ხელისუფლების დროს და ესეთი ტიპის საქმეები არ წარმოადგენენ პოლიტიკური პიარის ნაწილს. ამიტომაც ჩვენ რაც შეგვიძლია უთხრათ ჩვენ საზოგადოებას და ჩვენ პატრიოტთა ალიანსის დამოკიდებულება რაც არის, რომ ნაციონალური მოძრაობა რა თქმა უნდა გეგმავს, რა თქმა უნდა მკადრებელი არის ამისი, მაგრამ იმაჩნია რომ ამაზე ირაკლი კობახიძე კი არ უნდა გამოდიოდეს და რაღაც გაურკვეველ განცხადებებს აკეთებდეს. ამაზე განცხადებებს უნდა აკეთებდეს პროკურორი და ჩვენ უკვე კონკრეტული ბრალდებულები უნდა ყავდეს ამ სისხლის სამართლის საქმეებში. და მეორე რაც მინდა, რატო არის დაუშვათ გასაგებია ნაციონალური მოძრაობისთვის რატო არის ეს საინტერესო? ქართული ოცნებისთვის რატო არის საინტერესო? რომ აი მხოლოდ ამ თემებზე მიდის დისკუსია, ყოველ შემთხვევაში 80-90% მედიისა ამ თემატიკას უჭირავს. ანუ ქართული ოცნებისთვის მართველი პარტია ახლა და ამიტომ აინტერესებს თქვენთვის. ჩვენ შევთანხმდით, რომ ერთმანეთს არ ვაწყვეტინებთ, კი ბატონო, თქვენ თქვენი პოზიცია გაქვთ? მე ძალიან შურს ევროპული ქვეყნებისაც, ამერიკისაც, იგივე ბალტიისპირა ქვეყნებს ხშირად ვედრებით, იმიტომ რომ უფრო ასე ვთქვათ, მეტი რაიმე საერთო გვაკავშირებს. ხა არ არის იქ ბალტიისპირა ქვეყნებში ასეთი ტიპის დისკუსია, რაც ჩვენთან არის, რომ შეკრიმინალო, შეტერორისტო და ტერორი. მიდის მსჯელობა, როგორი უნდა იყოს ქვეყნის რომელიმე კანონი, ეკონომიკა, ბიუჯეტი. ქართულ ოცნებას ამაზე დისკუსია არ სურს და უნდა ვთქვა, რომ ტელევიზიებსაც არ სურს. არაფს იმ იმართლებების საქმელი, რაც ქვეყნის ეკონომიკა. მე არ მინდა რა ჩემი დროის. ჩემი ძლე ეკონომიკაზე გესაუბრო. კი ბატონო, ამას რა ჯობია? მე არ მინდა, მე არ მინდა. კი ბატონო, აი მე მინდა ვიცოდეთ და ძალიან კარგი ხა გამცემთ თუ არ გამცემთ პასუხს ეს თქვენზე არის დამოკიდებული. მე ჩამოსერილი მაქვს 19 კანონპროექტის ნუსხა, რომელიც პირადად მე რომელიც ინიცირებაც უნდა მოვახდინო საქართველოს პარლამენტში თუ გდანელები და მოხენები და მოხენელები დამჭერენ ხარს. მათ შორის არის იუსტიციის საბჭოს შეუწყდება უფლებამოსილება და ლევან მურუსიძე მიეცემა პასუხისგებაში. ამაში ქართული ოცნება მხარს არ მიჭერს. მეორე კანონპროექტი 19-ვე სარწაგი კითხოთ, მაგრამ აი რამდენი მე სიტყვინი იმუშავოთ. მეორე კანონპროექტი მიღებული იქნება კანონპროექტი იპოტეკური დავალიანებების რესტრუქტურიზაციის შესახებ, განისაზღვრება საბანკო პროცენტის ზედა ზღვარი და აიგრძალება ერთადერთი საცხოვრებელი ფართის იპოტეკის დატვირთვა. ამას ქართული ოცნება არასდროს ხმას არ მიცემს და ყველა ვინც დღეს არის როგორც მიმდინარეობს ეს გამოსახლების პროცესი გაგრძელდება. მესამე კანონპროექტი შეიქმნება ანტიმონოპოლიური სამსახური, მიღებული იქნება ანტიმონოპოლიური კანონი და პრეპარატები აღარ გაიყიდება 700-800%-იანი დანამატებით, როგორც ეს დღეს ხდება და ამას აკეთებს ქართული ოცნების მაჟორიტარი კახა ოქრიაშვილი. გარწმუნებთ, ეხლა თუ სიტყვაზე მენდობით, ყოველ შემთხვევაში მუხიანში და გლდანში ასე და არ ამგონია სხვა საარჩევნო ოლქებში სხვა ვითარება იყოს. ეს საკითხები ბევრად უფრო აინტერესებს ჩვენ საზოგადოებას, ვიდრე ნოდარი მელაძე და სოფონ იჟარაძე გეგმავდნენ თუ არა სახელმწიფო გადატრიალებას. ეს უნდა გამოიძიოს პროკურატურამ თუ სერიოზული არის, უნდა დააპატიმროს ეს ხალხი თუ არ არის ეს სერიოზული და ამის უკან არაფერი არ დგას, ამით არ უნდა იყოს გამოჭედილი დიდი სამართლის მედია. ბატონო, ამინასაც უნდა ვკითხოთ, რომ დესტაბილიზაციის თემა ამოვწუროთ, იმიტომ რომ რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით უკვე სატელეფონო ჩანაწერთან დაკავშირებითაც აუცილებლად უნდა ვიკითხო, იმიტომ რომ ბოლო დღეების აქტუალური საკითხებიც არის. რეპლიკის სახით თუ გნებავთ ბატონო, ახლა გაიცეთ პასუხი და შემდეგ აუ ლებოთ. კი, აუცილებლად თუმცირე რეპლიკა იქნება, რომ გაწევთ საშუალებას, იმიტომ რომ ბატონო ამერას იყო. მე რამდენად ხვდებით უკვე პირდაპირ ეთერში და მე მესმის მათი მისი პროგრამის ნაწილი უკვე თქვის
დავიმახსოვრე. Კიდევ ერთხელ გეუბნებით ბატონო კახა, თქვი რასაც ამბობთ, ეს არ არის საბაზრო ეკონომიკასთან მიბული. Იპოთეკარი ჩადოს თუ არა თავისი ქონება, მოდი იმან გადაწყვიტოს. Თქვენ რასაც აკეთებთ, ეს არის ბიზნესის ხელის შეშლა. Მე კიდევ თავაზობ და ჩვენ თავაზობთ, რომ იმ იპოთეკას არ მოუწიოს. ეს ეს უფრო აინტერესებს. Მადლობა ირაკლი. ბატონო კახა, გეთქვით, რომ აი მუხიანში გაიგეს, გლდანში გაიგეს, რომ თუ მოიგებს ოცნება, გამოგასახლებენ, იმიტომ რომ ამ კანონის მიღება ხელშეშლის ბიზნესია. Თუ ჩვენ მოიგებს ეს შეჩერება, ეს უფრო საჭიროა, დაპირებებს ამაზე აუცილებლად ვისაუბროთ, მაგრამ ეს უფრო აინტერესებს. Სამსუხაროდ ფაქტია, რომ ბოლქები საბოლოო საკითხია. არამედ იმიტომ, რომ თვითონ ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას დღეს ერთმანეთის პოლარიზაცია სჭირდებათ იმისათვის, რომ სხვა პოლიტიკური ძალები განინდევნონ აი ამ პოლიტიკური ველიდან წინასაარჩევნოდ, რაც არ მოხდება დამერწმუნეთ. როდესაც ჩვენ ვერ გააკეთე ვერცეთი რეალური დანაპირები, რომელსაც იძლეოდი 2012 წლამდე, მათ შორის საწარმოები, ქარხნები, აგუგუნებული ეკონომიკა, სწრაფად მზარდი ეკონომიკური პროგრამა, სამართლიანობის აღდგენა და ასე შემდეგ. როდესაც ბუნებრივია ადამიანებს პირდაპირი მნიშვნელობით აი ყოველგვარი პათეტიკის გარდა შეათ. ჩვეულებრივად მე კიდევ ერთხელ ვამბობ, დაახლოებით 1000-ზე მეტ ოჯახში ვარ ნამყოფი აი ამ თვენახევრის განმავლობაში პირადად მე და მე უამრავი ოჯახი ვნახე გდანში ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით, რომელთაც სიკვდილის სიცოცხლის ბრძოლა აქვს ყოველდღიურად გამართული და ბუნებრივი, როდესაც ვერ აძლევ პურს ადამიანებს, უნდა მისცე სანახაობა, მაგრამ ეს სპექტაკლი, ეს სანახაობა, ეს სანახაობა მარტოა, ეს უკვე ქართული ოცნება, ისევე როგორც ნაციონალური მოძრაობა, ისევე როგორც ნაციონალური მოძრაობა აძლევდა სანახაობას სამართლიანობის ნაცვლად, ახლა დღეს აბსოლუტური ცინიზმია ხო ბიზნესის გათავისუფლებაზე რომ გველაპარაკება ნაციონალური მოძრაობა. მე თვითონ ადვოკატი ვარ და ვიცავდი იმ მეწარმეების ინტერესებს წლების განმავლობაში, ვინც წახალისების ბრჭყალებში განიცდიდნენ ნაციონალური მოძრაობიდან და დღეს ქართულმა ოცნებამ რაღაცა სეგმენტი აი ამ პოპულიზმის, ამ დაშინების კარგად შეითვისა, შეისხის ხროცა. საკუთარ მე ხა ბატონ ირაკლი საუბრობდა ნაციონალური მოძრაობის სიაზე, ხა პერსონალიებზე არ გვინდა რა თქმა უნდა საუბარი, მაგრამ საკუთარ სიასაც შეხედონ, ვინ აყავთ ხო? ან სპორტსმენები, ან ნაციონალური მოძრაობა და პორტირებული, ნაციონალური მოძრაობა პორტირებული ბიზნესმენები, კონფორმისტები. Მადლობა, მადლობა, გასაგებია თქვენი პათოსი და მე მესმის. Ну, ოპოზიცია ხარ და ბუნებრივია უნდა ისაუბროს. რაც შეეხება დაპირებებს, პირველი რაც მოიპოვა ქართულმა ოცნებამ, ქართულ საზოგადოებას ეს არის თავისუფლება, თავისუფლება. დღეს რო ჩვენ თამამად საუბრობთ აქ დებატები გვაქვს კრიტიკული აზრის ხელისუფლების მიმართ. ამაზე მადლობები უნდა ვიყო და ბატონო. ეს მონაპოვარია საზოგადოების და ეს უნდა ხაზი ეს არ არის მარტო თქვენი მონაპოვარი, ეს არის პოლიტიკური ძალის მონაპოვარი, ვინც აქ ვართ და არავინ უარს არ ამბობს მაგ მონაპოვარს. Მადლობა. მეორე მიმართულება შეცვლილი ხო? და ვინ ამბობს იმას რომ ხო და თუ ამბობ რომ შეიცვალა, რომ შეიცვალა, ეს არის თითეული, აი აქ ვინც შეხედვართ, ყველა პოლიტიკურიზაციის დასახურება, დასახურება ქართულ ოცნებასთან ერთად ხოდა ეხა ამას ვამბობ. მეორე მიმართულება ეს არის ჯანდაცვა, სიცოცხლეები გადარჩა. ჯანდაცვის პროგრამით 3 მილიარდზე მეტი ხარჯება სოციალური პოლიტიკის მიმართულებით, რომელმაც ფაქტიურად ერი გადაარჩინა დეგრადაცია, შობადობა გაიზარდა და ეს არის მნიშვნელოვანი მონაპოვარი. მესამე მიმართულება ეს არის ბიზნესზე ამბობდი და ადვოკატი ხარ და მე მესმის, ბიზნესი თავისუფალია. დღეს არავინ არ აკეტებს ბიზნესს დღისით, მზისით, ღამის 3 საათებში რო ხდებოდა გადაფორმა დაგვაუწყდა ეს მონოპოლარი. ეხლა ბიზნესის თან ახსენეთ ერთი კითხვა და დავსვა, გიწუნებენ მაგ პროექტს იმიტომ რომ მაიკო ზუსტად მესმის და ამიტომ მოვიდა ახალი სახელი, ახალი გუნდი. მედიკამენტებთან დაკავშირებით ეხლა ჩადებულია. ჩვენ გავაკეთეთ რა რომ ეს პირველად ამ ხელა პროექტი რო წამოიწყო 3 მილიარდ ლარზე მეტი ხარჯი მესამედი მიდის ჩვენი ბიუჯეტის ხო? ბუნებრივი ხარ ხარვეზები და ხარი გარკვეული შეცდომები თუ ასე შეიძლება ითქვას. სწორედ ახალი გუნდი იმიტომ მოვიდა ეს შეცდომები დანარჩენ ოპოზიციურ გუნდთან ერთად ამოვასოთ, შევასოთ და სწორედ აი ამ პოზიციიდან ველაპარაკოთ მათ და არა ჩასაფრებულის პოზიციიდან. რაც შეეხება მედიკამენტებს, რაც ბატონმა ამირან თუ კახამ თქვა, მედიკამენტები ჩადებულია 300-მდე პირველად
მოხმარების მედიკამენტზე ზედაზღვარი დაწესდება, რომელიც ვერ არავის არ მისცეს უფლებას, რომ რაღაც ამით თქვათ, რაღაც ფული გააკეთოს ჩვენს საზოგადოებრივ სამინისტროს. ეხლა რაც შეიძლება მაიკო კიდე იაფი ფული დაპირებებზე მიდიო, იაფი ფული. ხალხო, წაგიყვანდა განახეთ იმ 175 საწარმო, სადაც იაფი ფულით გაკეთდა და აშენდა ქარხნები სხვა და მცირე და საშუალო საწარმოები. რატომ იცინით? მიპასუხოთ და რეკლამაზე. ეხლა ძალენჭიხაში ვიღაც იმეთქვა ამისამათი სამოდი ჩავის საწარმოა. რითხილის გადამამუშავებელი რამოდენიმე შეიძლება. რამდენი კაცია დასაქმებული? 30, 40, 50, 100 საწარმო. არის 1000 არის. მცირე და საშუალო საწარმოს განმარტება ეთქო არგესმის. თქვენ რომელი პარტიიდან ხართ? ბოდიში დამავალ თავისუფალი დემოკრატია. თავისუფალი დემოკრატებისგან. ქალთო მაიკო კითხეთ აბა, შემთხვევით 2012 წელს ონოფრიშვილი ხوار წერდა ეკონომიკურ იმ არარეალურ იმებს, რასაც დღეს სამართლიანად გვეუბნება საზოგადოება. 300 ლარიან პენსიას პირდებოდა. აბა კითხეთ, საიდან მოგაქვს 300 ლარიან? ბუნებაში არ მე წავიკითხე და იმიტომ გეუბნები. მინიმუმ 500 ლარი ხალხს. რა მინიმუმ 500 ლარი ხელფასზე? მე ხე რაღაცა თქვა რომ დავით ონოფრიშვილმა შეგიყვანათ თავის ზე კოალიციის შეცდომა. არა, იგივე რიტორიკას აგრძელებს, ეს არის ცუდი. გესმით რა 300 ლარიანი პენსია ამირა, გადახედე ბიუჯეტი. თქვენ რამდენი ძლით პენსიას? 180 ლარია ორი გაუძლებს პენსიას უახლოს 4 წლის განმავლობაში. დღეს ჩვენ გაცხოცებულობა, რატო? იმიტომ რომ სამართლიანები და ვადებულებები ბოლოს გათავისუფლებს. პენსიონერებს ეუბნებით რომ 4 წლის განმავლობაში პენსიაზე ვერ გაძლებთ. აკეთებთ ეს მოტყუება პენსიონერებს. ჩვენ ეუბნებით ეკონომიკურ ზრდასთან იქნება მიბული პენსიონერებს და სხვა ჯგუფებს. რა ის ეკონომიკურ ზრდასთან იქნება? რამდენი ლარი ძდით პენსიას 4 წლის განმავლობაში? აგებს ვივართ. მითხარი 300 ლარი, საიდან მოგაქვს დანარჩენი 120 ლარი? აი მითხარი. 120 ლარი 4 წლის განმავლობაში არის წელიწადში 30 ლარი. პენსიის ზრდა. საიდან მოგავს? წაიკითხეთ ახლა 35 გვერდიანი საპროგრამო გასაგებად მოვერწეთ. დაკითხული მაგრამ და დაგიგებით რეალობასთან თქვენ გაგიცინათ საწარმოები რომ ახსენა ქართული ოცნების წარმომადგენელმა. რა რა რატომ გაიცინა? დავაზუსტებ მე გაგერიმა. გაგერიმა, კი ბატონო. უნდა გითხრათ ის რომ ძალიან მეკვირს რომ ყველა ხელისუფლება ერთმანეთს ემსგავსება და სამწუხაროდ შევდა გულწრფელად მომამას. გეტყვით? გეტყვით, ქართული ოცნებას დაემსგავსა წინა ხელისუფლებებს პიარის ნაწილში და მე ვთვლი რომ ეს სუსტი მხარეა. ეს ნაწილი. თქვენ ჩვენი მინისტრი არიყავით ბატონო დავით. და როდის აღმოაჩინეთ რომ სასაცილო იყო ეს მაგაზიდა ჩემილია ვისაუბრო? ძალიან მაინტერესებს. პრობლემოს კი ბატონო. არ არის მომგებიანი ქართული ოცნებისთვის იმ 167 საწარმოზე საუბარი ნამდვილად საზოგადოებაში და მიგვის რატო არიციან ეს და ყველა ასე ვთქვათ სპიკერი სხვადასხვა დებატში ამას იმეორებს და ასევე დაფინანსდა ამდენი საწარმო. საზოგადოების აზრია ასეთი და იმიტომ ყველა კითხულობს. ყველი აზრი როგორია? ყველა ხსავს იგივე კითხვას, სად არის ერთი მაინც დაიწყოთ პირველიდან. ნუ გასაგებია უკვე თქვენი პოზიციები. ეს გავაგრძელებს სხვა საკითხებზე, მოკლედ დროში არ გადავაჭარბებ. აქ საუბარი იყო იმაზე, რომ ჩვენი მონაპოვარია საერთო ის, რომ დღეს ასე თავისუფლად საუბარი შეგვიძლია და რაღაცებს აღარ გვეშინია. აქვე უნდა ვთქვა სამწუხაროდ, რომ მათ შორის მართლა ვისი მონაპოვარიც არის ეს დღეს ქართულ ოცნებაში ძალიან ცოტა არის დარჩენილი და აქეთ არ ვიცი ვერ გეტყვით. აქეთ წამოვიდე, ჩემ თავზე საუბრობ, აი აქ ვინც ძიან მათზე საუბრობ და კიდე ძალიან ბევრზე საუბრობ, ვინც ნამდვილად იბრძოდა და შემდეგ ჩვენ მოგვევლინე სახეები, რომლებიც არავის არ უნახავს იმ რეალური ბრძოლის დროს და დღეს ისინი მოწინავე პოზიციებზე არიან და არა, პერსონალიებზე მე არ ვისაუბრებ, მე მგონი თუ სადაო არის. თუ სადაო არის მეგობრები? პირველი ნომერი ქართული. თუ სადაო არის მეგობრები? ამის შესახებ ვისაუბრებ. ეთილი ბატონო და პროგრამებზე ითქვა, დავასრულებ და კი ბატონო. მე ოთხი აღარ მახსოვს უბრალოდ, მე ოთხი. აი პროგრამებზე და ეკონომიკურ ზრდაზე და ქვეყნის ასე ვთქვათ განვითარებაზე იყო აქ საუბარი. მე არ ვიცი თუ არ ამ დაშენ გადავამოწმოთ რომ ქართულ ოცნებას პროგრამაში ეწეროს მაგალითად რეალური თვითმართველობის უზრუნველყოფა და თვითმართველობისათვის საკუთრებაში ქონების გადაცემა და საკმარისი საგადასახადო და არასაგადასახადო შემოსავლების მიცემა იმისათვის რომ მან რეალურად განახორციელოს თვითმართველობა. ეს არ არის გაგრძელდება ისე ფსევდო თვითმართველობა, რომელსაც ეშინია სპეციალური სამსახურის ან რაღაცის გამგებელს და საკრებულოს და ასე შემდეგ. ანუ თვითმართველობა არ აქვს. ზოგადად მართლობითი სისტემა რჩება იგივე, რომელიც მუშაობს თავისთავზე და არ მუშაობს საზოგადოებას და არ მუშაობს ქვეყნის განვითარებაზე. ასევე არ არის კონკრეტული საუბარი პროგრამულ ბიუჯეტზე გადასვლაზე. ესე იგი, ყველა ხელისუფლება მიცოდა რა არის პროგრამული ბიუჯეტი და იცის დღესაც რომ ეს არის განვითარებისათვის აუცილებელი, მაგრამ ეს ამავე დროს არის თვითშეზღუდვა და ვერავინ ვერ გაბედა ეს და სამწუხაროდ ქართულმა ოცნებამ ვერც გამვლილ 4 წელიწადში გაბედა და არც მომავალ 4 წელიწადში არ აქვს დაგეგმილი
რომ გადავიდეს პროგრამულ ბიუჯეტირებაზე, შეცვალოს ხარჯვითი ბიუჯეტი და შესაბამისად შეცვალოს მართლობითი სისტემა აქედან გამომდინარე. ჯანდაცვაზე ვიტყვი ძალიან მოკლედ. რა თქმა უნდა, კარგი არის ის, რომ დიდი რაოდენობით ადამიანები გადარჩნენ სიკვდილს, თუმცა ბევრი მათგანი დაიტვირთა იმ იპოთეკური დავალიანებით მანამდე და ეს კარგია, მაგრამ მე ამაზე იქიდან გამომდინარე ვსაუბრობდო ამ პროგრამის დაწერაში მონაწილეობდა ეროვნული ფორუმი და მისი წარმომადგენელი სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ექსპერტი ბატონი გიორგი ხეჩინაშვილი. ეს პროგრამა არ შესრულდა ისე როგორც დაწერილი იყო და აქცენტი აი პირველადი ჯანდაცვა რაც მთავარია რომ ადამიანი არ დაავადდეს და აუცილებელი არ გახდეს მისი სტაციონარული მკურნალობა დარჩა უყურადღებოდ და შესაბამისად დაავადებულ ადამიანებზე ხარჯავს სახელმწიფო უამრავ ფულს მაშინ როდესაც უნდა ეზრუნა მასე რომ არ დაავადდნენ ეს ადამიანები უპირველესად ვიდრე შეიძლება რომ ამიტომ ამიტომ რომ გადავდივართ ბატონო კახასთან და კი ბატონო გასაგებია მაგრამ დრო მაინც უნდა გადავალანე ეთილი რა შეიძლება ბატონო კიდევ ერთხელ ფენამ გიყევა ჩემი მინისტრობის პერიოდზე იყო და გამომრჩა აღარ დავასრულე თუ მომცეთ უფლებას ახლა ვეთქვი თუ არა და კი ბატონო კი ბატონო ჩემი მინისტრობის პერიოდს რაც შეეხება ზუსტად გეტყვით რომ სხვათაშორის მე მაშინ რაჭაში ვიყიდი კეჩს 2012 წელში იმ ბრძოლაში წესების გარეშე და ვინც გააყალბა არჩევნები და ვინც წამართვა და მომპარა მე არჩევანი რეალური ხალხის ის დღეს არის თქვენი კანდიდატი უკვე ხუთ მუნიციპალიტეტში რომელიც ენოქიძე ეს არის ენოქიძე ხარ მინდა პერსონალიებზე მაგრამ ყველა ის ბიზნესმენია და ამაშია საქმე ამაში მან გააყალბა ახლა თქვენ ამას თუ არ აღქმეთ ზალადობას და ის რომ ხალხის არჩევანი მითვისო თუ ეს ზალადობა არ არის მაშინ აუცილებლად მინდა რომ თქვა რა ეს კანდიდი ბოდიში მაინც დებატებში ვარ და კი ბატონო უბრალოდ ეს არის ბატონ დავით რომ მრჩება ორი სიტყვით მინდა ვთქვა რასიკეთეს მიიღო 8 წლის მანძილზე ამროლაურის მუნიციპალიტეტმა იმით რომ მას ყავდა მაჟორიტარი ის ვინც დღეს არის ხუთი მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი წყალებში რა თქმა უნდა იმ სიკეთეს მიიღებს ახლა უკვე ხუთი რაიონი და იმ თავითვე შეთავაზება არის ძდარი და წინასწარ განსაზღვრული ტყუილი მესტიაში აი მე ვეთქვი მიმართავ მესტიელებს დღეიდან 4 წლის მან ის გამარჯვებს იმიტომ რომ რეალ სავარაუდოდ იმიტომ რომ სხვას არავის არ შეუძლია გაუწიოს რეალური კონკურენცია ხარჯებიდან გამომდინარე და ეს უკვე საარჩევნო გარემო ჩვენ ამ თემებზე ბატონ დავით ჩვენ რაღაცაა აუცილებლად ანუ ფული მინისტრის კი კი რომ ამნიშნავს შერჩეული კანდიდატები ბიზნესმენების პერიოდზე მათქმევინეთ პერიოდის საზოგადოების სიტყვა რომ უპასუხოდ არ დარჩეს და ამიტომ თქვი მე რაჭის ეპიზოდი ამიტომ გავიხსენე იქ ვიყიდი კენს და მე არ გამიწია დაპირება წინასაარჩევნო დევნილებისათვის რომ ისინი დაგმაყოფილებული იქნებოდნენ საბინავო პრობლემა მათი გადაწყვეტილი იქნებოდა ქართული ოცნების მიერ მაგრამ როდესაც დავინიშნე მინისტრად ქართული ოცნების მინისტრად მე დავიწყე ამ ვალდებულების გადაწყვეტაზე ზრუნვა და მოუძებნე გადაწყვეტის გზა და ორი წლის მანძილზე ამ მიმართულებით შეიძლება აი აუცილებლად უნდა იცოდეს საზოგადოება რა ეს არის ძალიან ვარაუდზე შეიძლება ვისაუბროთ მაგრამ მე შემიძლია გითხრათ ის რომ თუ წარმატებული მინისტრი ყავით რატო წამოხვედით შეიძლება ეს კითხვა დაისვას საზოგადოება მე რომ დამისვათ მასაკაზე მიიღო გადაწყვეტილება ამას რომ დავისვათ ეს არ ვიცი და პრობლემა არ გადაწყდა კითხვა დაგეს შეიძლება რა თქმა იმიტომ რომ გასახლების პრობლემა იგივე სიმწავით და უფრო პრობლემურად დგას ვიდრე ეს ყოველ დროს დევნილების პრობლემა გადაიჭრებოდა დევნილების პრობლემა უნდა გადაჭრილიყო და აუცილებლად გადაიჭრას ორი მიმართულებით ერთი სამიანდებო რეგულაცია ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია დეპუტატობის კანდიდატების შერჩევის კრიტერიუმი ქართული ოცნების მიერ მაჟორიტარულ ოლქებში თითქმის უდიდეს ნაწილში წარდგენილნი არიან ბიზნესმენები ზოგი ისეთი ბიზნესმენი რომელიც ნაციონალური მოძრაობის დამფინანსებელი და მათი ოფიციალური მხარდამჭერი ან წევრი იყო ზოგი ისეთი ბიზნესმენი რომელიც არ იყო ოფიციალურად მაგრამ აუცილებლად ნებით უნებლიეთ ამ შემოწირულობებს აკეთებდა თითქმის უდიდესი ნაწილი და ფინანსების და თითქოს ბიზნესმენობა არის გამამართლებელი იმისა რომ დღეს სახელიცვალოს იმ ბიზნესმენად და გადასულ ქართული ოცნების კანდიდატი და ეს არის ძალიან საშიში პრეცედენტი მე გულწრფელად ვამბობ რომ რა მაგალითს აძლევს თუნდაც ხელისუფლება თუნდაც ბატონი ბიძინა რომელიც ამბობს რომ აი ბიზნესმენები იძულებულები იყვნენ მაშინ ეს გაეკეთებინათ ეს ადამიანები რომლებიც უნდა სასამართლო სისტემაში იყვნენ თურმე ახლა თავი დააღწიეს იმ მარწუხებს და ნაციონალური მოძრაობის გავლენიდან გადმოვიდნენ და უნდა მაშინ ეს ადამიანები ვინც იბრძოდნენ ვინც ციხეები მოიარეს ამ ადამიანებს რა დარჩათ ამ ყველაფერს ანუ საზოგადოება კონფორმიზმის მაგალითზე უნდა აღიზარდოს აი ახალგაზრდა თაობები ამორჩეულები შეიძლება რომ ამიტომაც რა თქონდა ფინანსებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს
Шаршан Агустоши гамовидедет ква, ром гана рагавакето ехал. Висало терсметис мосуна. Туги я гадамот, ме аяз росаро гадамот ме флактер хертепши. Гамовида Сергеенко Шаршан дет ква, ро пасеби минимум 80% дайклет зиритат медикаментебзе. Шаршан зафлшит ква. Ар дайкло, ар 80% ар дайкло. Целсац гакета игиво гацхадеба. Шелеба ундо да амадамианс. Мара целсац аранаирклеба арарис да. Кайсад ми ту проварикнеба, имторо каха окриашвили. Ам бизнесис, ам мафис да ам монополис. Таварит боси. Арит ქვენი сит ქართული ოცნების მაჟორიტარი კანდიდატი და შედით თუ გინდათ არის ესეთი საიტი Yandex-ი Google-ი ადვილად შეუძლია ჩვენ მოსახლეობას გადაამოწმოს ქართული ოცნების მაჟორიტარის კახა ოქრიაშვილის სააფთიაქო გზელში მაგალითად რომელი პრეპარატი გიხრათ აი კაპტოპრილი რომელსაც ნახევარი საქართველოს მოს თითმის იყიდება 800% აი ფასნამატით 800% და მე გეუბნებით რომ ამას კანდიდატი დაუგძალო მაგრამ გუნდი იშველებს იმ არგუმენტს რომ ეს არის კერძო სექტორი ბაზარმა უნდა დაარეგულირდეს მესმის და ხო შეიძლება რომ მუხიანელები და დანელები და საერთოდ მთელი საქართველო არ მოვატყოთ და უთხრათ რომ ქართული ოცნება იქნება ოქრიაშვილის მხარეზე და მაგ არგუმენტების გამო რას თქვენ მოიყვანით ამ კანონს ხარს არ დაუჭერ მე ხარს დაუჭერ იმ კანონს რომელიც მოქმედებს ევროპის ბევრ ქვეყანაში სადაც პირველადი მოხმარების პროდუქტებზე განსაზღვრული არის ანტიმონოპოლიური წესები შამპანურზე შეიძლება არ დააწესოს სახელმწიფო ფასის ზედაზღვარი მაგრამ საბანკო სესხზე შეიძლება ეს არის ძალიან ბევრ ქვეყანაში
Patriot Alliance, tu gwekne bach, mevis, zirita, sakmari sila odenoba, ratkma unda agmosrul blebi, vegar gamu asakleben, ipo, davali enebis, mkoni adamienebis, binidan, kartulo ceba, da, stausi argumentebi, da isini gamu asakleben. Magram da asakmebe. Shesat lebele, zedaz gwalze isaube, gir sababu, orasi agmosrul. Devertka geobne bitro, opozicija da, mes misro, aik, wala pers saubroben, ratkma unda zogi, სამართლიანად, მაგრამ ბევრ რაღაც ისეც ამბობენ, ნუ მესმის ხა პოპულიზმი და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ გეუბნები, რაც ახლა მილაპარაკა 300-მდე პირველადი მოხმარების მედიკამენტებზე ზედაზღვარი დაწესდება. რაც შეეხება ყველაზე 2000 ახალი პროგრამა, ახალ პროგრამაში წერე და ამიტომ გეუბნები არ წაგეკითხავთ ხო და თქვენ მედიკამენტი ეს ერთი. კარგი მოკავშირე არ არის და ეს სინიზმი რომელიც ქართულ ოცნებას არ გამოდის ახლა. ვერაფერს ვერ მიახსოვს და მაშლები ხელს რო არ გაიგოს, არ გაიგოს საზოგადოება. მე მოგიწოდებდი შენ ერთმანეთს არ შეუშალოთ. ხო და ეხა იგივე საკეთები რომ იგივე საკეთები დებატებში ვარ. იგივე საკეთები. ეს შენ დროს მონოლოგია და ჩემ დროსაა დისკუსია. ბაიკო ვითხოვ თქვენგან რომ მომეცეს საშუალება რა არ გამოვას. კიდევ ერთ გეუბნები რაც ბატონმა კახა მილაპარაკეს უკვე ჩადებულია და ასე იქნება. ეხა რაც შეეხება მეორე მიმართულებას. ბატონო დავით, თქვენ მესმის რომ თითოეულ თქვენთაგანი ხართ ოპოზიციაში და ყველაფერს ცდილობთ რომ რაღაცა ზოგი სამართლიანად გააკრიტიკოთ, ზოგი კიდე რაღაცები დაამატოთ. კიდევ ერთხელ გეუბნები. მოცემულობა არის შექმნილი, რომ ის დღეს თუ რამე უკეთესი პროგრამა გაქვს, თუ თქვენ უფრო მეტად მოიპოვებთ საზოგადოების ნდობას, არჩევაში თავისუფალია დღეს საზოგადოება. ამაში ხომ თანხდება. ხო და ეხა რო საუბრობთ, ის ჩასვით, ეს ჩასვით, ეს თუ ცუდია ჩვენი პრობლემაა და თუ კარგია ჩვენი უპირატესობა. თქვენ არ ამგონია რომ ამაზე უნდა დრო დახარჯოთ და ნერვები. თქვენ პროგრამაზე ვილაპარაკოთ. ვილაპარაკეთ რას თავაზობთ თქვენ თუ მოხვალთ. ჩვენ რას თავაზობთ და ამაზე იყოს სწორება და არა რაღაც რაღაც ბიზნესმენი ვიღაც ისი. ეხლა რა შეიძლება არ გადავსვათ. რა შეიძლება ჩემი მართულები. კიდევ ერთხელ მეტყვი მოსახლეობას. დიახ, ჩვენ გვაქვს პროგრამა, 20-წლიანი პროგრამა, სადაც პუნქტობრივად გაიწერა თუ რას გავაკეთებ და რა შევძლო. რეალური გათვლები. არა ისეთი რაღაც სასურველი, არა, რეალობასთან რაც არის და რასაც შეგვიძლია დღეს ჩვენმა ეკონომიკამ მოიწოდოს. შეიძლება ერთი კონკრეტული სიტუაცია თქვა რა არის. ეს არის დასაქმების პროგრამა, რომელიც 200 მინიმუმ 200,000 ადამიანს დაუსაქმეთ 20 წელს განმავლობაში. ეს არის პირველი საგადასახადო 20 წელს. საგადასახადო საჯარო სექტორში თუ კერძო სექტორზე საუბარია. როგორც როსაუბრა. აი აი მომისმინე და დაიწყე. პირველი, არა, პირველი. პირველი ეს არის მოგების გადასახადო, რომელიც უკვდება გამონაწილებ მოგებაზე და დათვლილია სწორედ რომ ის ბიზნესმენი, რომელიც რეინვესტირებაში ჩადეს ფულს, ის ბიზნესმენი, რომელიც გაფართოებაზე ბიზნესის გაფართოებაზე, არა, მაიკო, უნდა მომცეს საშუალება. 50 მივცეთ მე ამაზე შეიძლება რო თქვა 50,000 ადამიანის დასაქმება მინიმუმ აქ ასე თქვა განგარიშებული მეორე მიმართულება ეს არის ტურიზმი რომელიც წლიდან წლამდე იზრდება არა მგონია საქმე ჯაჭვის იმიტომ რომ ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სეგმენტია ჩვენი ეკონომიკის ჯაჭვიანზე რო არ თქვა არ შემიძლია მეორე მიმართულება ჯაჭვიანი არის იმავე საარჩევნო ოლქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სადაც მე ვიყრი კენს მინდა გითხრათ რომ არ გამოვა არის გიორგი წმინდა ბერთუბანი გდანში სადაც კანალიზაციის სისტემა 21 საუკუნეში არ არის მოწესრიგებული ჯაჭვიანი ერთხელ არ არის იქ ნამყოფი ადამიანები 21 საუკუნეში დადიან ჩეჩმაში და მაჟორიტარი ჩვენი კონკურენტი ოცნებიდან ბატონო ამირან ეხლა ჩემი კონკურენტი არის კობიაშვილი ლევა კობიაშვილი კი ბატონო მოწესრიგებს ხო აგი თუ უკეთესი პროგრამა ჯაჭვიანი ერთხელ არ არის ნამყოფი ხო შეგიძლიათ პროგრამა ვერ გადაუწყოთ მოიგე ვინმე ვიშლის ამბობთ მოიგებთ აბარაზიზა ისევ როგორც ბატონი კახა მოიგებს ლევა კობერიძესთან ყველა ვისაცებია პროგრამა 2000 ხმა მაქვს მაგოლში აღებული და რატო გქონთ თქვენ ასეთი განწყობა ესე თქვენ რა დიქტატურა გაქვთ რომ ყველგან თქვენ აღებული არა არა დიქტატურა ლევა კობერიძე ვინ არის ყოფილი ბიზნესმენი ყოფილი ნაციონალი რატო უნდა მომიგოს 22000 ხმა მაგოლში ნაციონალი რატო სად იყო 7 ხმა ეხა ხო შეკრა სად იყო ბიზნესი იყო
ბიზნესი იყო. ა ბიზნესი იყო. საფოტოსო აქციები საქსორეთ ის პროგრამა რომელიც ნახეთ ბიზნესმენები თქვენ თუ ნაცვი. ბიზნესმენი შეესწრო პარლამენტს არის ხას არ ამოიღა. არა, კახა არ გამოვა. იქნება გოჩაენუკიძესავით. იქნება ხომ გამოგაჩინოს. აგერაც პარლამენტში ვიცით რას ეს ნიშნავს საქართველოს პირობებში. ეს ნიშნავს რომ ხმარ, ეს ნიშნავს რომ მუნჯი იქნება 4 წელი. გოდერძი ბუკია 16 წელი იყო დეპუტატი. ერთხელ არ არის მისული მიკროფონთან. გოჩაენუკიძე რატო ყავს ციაში რა დამსახურებისთვის რომ ერთხელ არ მისულა მიკროფონთან. რა დამსახურებისთვის ყავს კახა ბეკო. რაც ეხება ბიზნესმენი პარლამენტში ბიზნესმენს ხელი აქვს შეკურ წინადადებას დაასრულებს ირაკლი. ბიზნესმენი პარლამენტში შედის იმის რომ თავისი ბიზნესის ლობირება გააკეთოს და არავის არ ჯერა რომ ბერტუბანში ან მუხიანის აგარაკებზე ეხა კანალიზაციის მოგვარებას დაიწყოს ან ხელისუფლებას დაუპირისპირდება. დასრულდება თქვენ თაგან. ამიტომ მაიკო კიდევ ერთხელ გეუბნები ახალი სახეები რომელიც მოვიდა მათ ზურს უმაგრეს პროფესიონალიზმის გაკეთებული საქმეები და გაოცრულო პრინციპულობა. ასე არის ლევან კობერიძე ხა ბატონ კახა გაბრაზდა იმიტომ რომ აი შეიძლება პროფესიონალის ფეხბურთის თვალსაზრისით არ არის არა მაგრამ პოლიტიკური თვალსაზრისით რა გამოცდილება არა მაინც და ყველა იურისტები და ეკონომისტები უნდა ვიყო თქვენი მოსაზრება ეს არის რომ როგორ აღგადაცოს პოლიტიკური სპორტი ერთი მნიშვნელოვანი სეგმენტია ერთს აკეთებს არა თქვენ სპორტის არა სპორტის სპორტის კანონთან დაკავშირებით სპორტი იქნება ეკონომიკა იქნება შეიძლება ყველა სპეციალისტი გჭირდება პარლამენტში რა ცნობა შეიძლება მოცნება რომ თქვენი წარმომადგენელი იყო მელიქიძე სპორტსმენი იყო კაცი რომელსაც მოხსნა კანდიდატურა, რომელსაც ნახა, რომ რეალურად სოფო კილაძე ნახალოკაში იყო ძალიან მაგარი კანდიდატი, ადგა და თქვა, ღირსეულად მოიქცა, რომ მე მადლობას გიხდით. სუსი კუდი, სუსი ადგილობრივი მეჟორობა, შეურაცხყოფას დაგეკეთეთ. შეურაცხყოფას გადავაყენებ. რა თქმა უნდა, შეპიროვნებას, რა თქმა უნდა, შეურაცხყოფას გადავაყენებ, რასაც იმსახურებს ღირსეული ადამიანი ნახალოკაში, რომელსაც გამოვიდა და თქვა. გამოვიდა და თქვა. არანაირად არ არის ღირსეული ადამიანი, არის ჩვეულებრივი კონფორმისტი, რომელმაც შემოგზავნილი იყო თავისი რამდენმა დაკტოვა გორშიც კონფორმ ესე იგი ამ ამიარლიყით იმას ფუთავთ ეხა ადამიანები რომელიც ცხოვრობენ იმიტომ რომ არარეალურ პროგრამაში სისტემა თქვენი სისტემა მუშაობს ესე სამასლარიანი პენსია ქართული აიზანბოგა ქართული სისტემა მუშაობს ესე გადაბირება მოსყიდვა დაშინება ეხლა მისცემენ იქ მერე 500 ლარიან სამსახურს არჩენების მერე თუ დარჩენ ხელისუფლებაში და აი ეს ხალხი ამით იქნება გაყოფილი ეგრე იქნება რეალობა ეხლა მელიქია ხისეულ ადამიანზე რომ ელაპარაკებით კიდე რა კი ბატონო კიდევ ერთი ბატონო დავით ერთი მესამე მიმართულება ტურიზმის რომელსაც 50000 მინიმუმ ადამიანმა დაასაქმოს და ის მზარდია თქვენი ცი გოდერძი ბაკურიანში რა ინფრასტრუქტურული პროექტებია საუკუნის პროექტი შეემატა ჩვენს ტურიზმულ სისტემას რა ეს არის გოდერძი ხო არა პროგრამა ჩემის აზრით ეს საინტერესებს საზოგადოებას რომ სად შეიძლება დასაქმდეს როგორ შეიძლება გადავჭრა და ამის რეალური ბერკეტი საშუალება და მოცემულობა შექმნა მართულმა პარტიამ ქართულმა ოცნებამ და ამ ხელისუფლებამ ამაზე აქვს საუბარი და ყველაზე მნიშვნელოვანი საწარმოში დაასაქმეთ 40 ადამიანი თქვენი თქვით და რამდენი საწარმო უნდა გახსნათ ერთი მაინტერესებს რომ 200 კაცი დაასაქმეთ ბატონო მე დამშაშტაბეჭდილება რომ თქვენ ეკონომიკაში ერკვევით და საუბრობთ იმ საკითხებზე. მაქვს ასეთი კონკრეტული კითხვა. თქვენ ალბათ იცით პროგრამული ბიუჯეტის მნიშვნელობა და კითხვა რატომ არ გეგმავთ გადასვლას პროგრამული ბიუჯეტირებაზე მომავალი 4 წლის მანძილზე? ჯერ წინასწარ ამაზე თქმა არ შემიძლია, იმიტომ რომ ჩვენ მომავალი წლის პროგრამაში არ გავთ. მომავალი წლის პროგრამაში არც უნდა ყოფილიყო ეს. მომავალი წლის ბიუჯეტში ჩვენ ახალი პარლამენტი შეკრიბება და ის დაიწყებს საუბარს. იქ პროგრამული იქნება თუ ის არსებული პროექტები გაძლიერდება, ამაზე მოცემულობა გვექნება და იქ ვისაუბრებთ. მე პროგრამას ვაკეთებ ის თუ რაზე იქნება სწორება მთელი 4 წლის განმავლობაში. აი ამაზე მაქვს სწორება. რა შეეხება პენსიები, ჩვენ შეგნებულად არ ჩავწერეთ ამირამ პენსიების მატება, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით რომ მოდი ეკონომიკურ ზრდაზე იყოს მიმმული პენსიების ზრდა, სოციალური სხვადასხვა სფეროების მიმართულებით სოციფენების ზრდა. ეს არის სწორი და არა ის რომ ჩვენ მოდი რადური ხელფასება ზრდაზე მივარ. ასლარიანი პენსიები ის ზრდა დავანოს რომ მე მინდა ამაზე რეპლიკა ძალიან მოკლედ. ამაზე მე მახსენებ მიგგონა ჩვენ ალალი ვართ რეპლიკა მე და სწორი ვართ. ალალი ვართ საზოგადოება. აი ალალი არ ხარ ზუსტად თეორიულად სწორი. მიდგომაში გეთანხმებით. პენსიას და ხელფასებს მე არ ვარ ფიქსირებული დაპირებების მომხრივ ხარც უჭერ მაგით მოდგომას რომ დასდას და ბიუჯეტის ზრდას უნდა იყოს მიბმული ოღონ ზუსტადაც რომ არალი არ ხარ და ესე არ აკეთებთ ბიუჯეტის ხო ეკონომიკურ ზრდაზე არ არის მიბმული ახლა თუ რა თქმა უნდა საგადასახადო ტვირთს არ მოუმატებთ საქართველოში დღეს
ministris khelpasis 2% sheadgens pensia. Kholo saganelidzis khelpasidan da sva chinonikebidan tu chatulit 0.68% sheadgens. Kven mikhali sashvalo evropuli standardi ari ro pensia unda ikos. Da akhobit 10% da mukcemt tkven da baton davits imetom ro mar aghmoshdet umtseresobash chven tsin reklamo kholodeba da randomi tsuchi da ubrundebit pirdapir etashi drobit. Ქართული ოცნების სწრაფი განვითარების გეგმის ფარგლებში მომავალი 4 წლის მანძილზე გაგრძელდება ინფრასტრუქტურის აქტიური განვითარება. დასრულდება ავტობანი წითელი ხიდიდან სარფამდე. რეგიონები და აღმოსავლეთ-დასავლეთის მთიანეთი ახალი გზებით შეიკრება და ერთმანეთს დაუკავშირდება. ყველა სოფელი მუნიციპალურ ცენტრს დაუკავშირდება მოასფალტებული გზით. მოხდება საქართველოს სრული ინტერნეტიზაცია. დამატებით 200,000 ოჯახი გაზით და 20,000 ოჯახი წყლით იქნება უზრუნველყოფილი. ყველა სოფელს ექნება შუქი. სწრაფი განვითარების გზით ჩვენ მივახცევთ კეთილდღეობას. ქართული ოცნება. აშენი. გარემოდე. მოაწყო შენით. შეიქმნა საოცნებო სივრცე. ბრიკორამა. რანგული სარემონტო ჰიპერმარკეტი საქართველოში. მომწონს სიახლის მოვლენი და მოვლენის გამართლება. მომწონს როცა მობილური ვარ, მოძრაობ, ვაკვირდები, ვეცნობი, ვაფიქსირებ მომენტებს, რომლებიც გადრებათ რჩება. მერე ვუყურებ. მომწონს ფერები, სიმკვეთრე, ხარისხი და ის რომ განძლეა, ბევრს იტევს და სტრაფზე სტრაფია. ეს Google-ის პროექტია. შეიძინეთ მაქსის ოფისებში General Mobile-ი, უახლესი 4.5G smartphone-ები თვეში 36 ლარად და მიიღეთ ერთი წელი ინტერნეტი საჩუქრად. ემოცია, რომელიც პირველივე წუთიდან გეუფლება. ადგილი, რომელიც განსაკუთრებით ხიბლავს. ბათუმში, ქალაქის პრესტიჟულ უბანში, გმირთა ხეივანში, მოცეკვავე შადრევნებთან, გამორჩეული არქიტექტურით, მრავალფუნქციური კომპლექსი, ახალი ტალღა შენდება. აპარტამენტები რეკრეაციულ ზოლში, პარკინგი სათამაშო მოედნებით და აუზით. აქვეა სასტუმრო, კაზინო, ჰიპერმარკეტი, გასართობი და გამაჯანსაღებელი ცენტრები. შეარჩიე შენი აპარტამენტი $600-დან და იცხოვრე ახლებურად. არიერ დაბრუნდა კვლავ პირდაპირ ეთერში და მე შემდეგი შეკითხვით გადავდივარ ბატონ დავითთან. თქვენ როგორ ფიქრობთ, ოპოზიციაში ყოფნის დროს უფრო მარტივი ხომ არ არის ეს დაპირებები? ჩვენ ახლა რეკლამამდე ვსაუბრობ ძალიან ბევრს ამ წინა საარჩევნო დაპირებებზე, სანამ არ მოვლენ ისინი ხელისუფლებაში. გააჩნია მას, ვინ გასცემს დაპირებებს, თუ თქვათ დაპირებას გასცემს პოლიტიკური ორგანიზაცია ან კანდიდატი, რომელსაც გათვლილი აქვს მარტო იმ არჩევნების დღისათვის თავისი მომავალი პოლიტიკური გზა, ან და თუნდაც 4 წლისათვის, მაშინ რა თქმა უნდა ეს დაპირებები არის ყალბი და ასე არ აქვს გათვლილი საქართველოსი პოლიტიკურ პარტიას. რა თქმა უნდა, ბევრს აქვს, მაგრამ მე ყველაზე ამას არ ვიტყოდი და გეტყვით ეროვნულ ფორუმთან დაკავშირებით, რომ არც ერთი პროგრამული საკითხი, რომელიც ეროვნულ ფორუმში შეთავაზა საზოგადოებას, არ არის პიარზე გათვლილი და ეს უფრო არის სახელმწიფოს სწორად მოწყობის პროგრამა, ვიდრე წინასაარჩევნო პროგრამა, რომელმაც შეიძლება წარმატება მოუტანოს მხოლოდ არჩევნებში. პენსიაზე იყო აქ საუბარი, ჩვენ არ ვამბობთ კონკრეტულ ციფრს და არ ვთავაზობთ, არ შევდივართ იმ შეჯიბრში და კონკურსში, სადაც ციფრებით არის შეჯიბრი, იმიტომ რომ იქ არიან ადამიანები, რომლებმაც უკვე განაცხადეს, რომ ბოლო ციფრი რაც იქნება, ის გაამრავლეთ 2-ზეო. ჩვენ დამთავრდა აქ ყველაფერზე საუბარი. ჩვენ რა თქმა უნდა ამას ვაკავშირებთ ეკონომიკასთან, ვაკავშირებთ საშუალო ხელფასთან, რაც დღეს რაც სტატისტიკური მონაცემებით ქვეყანაშია. 2015 წლის მონაცემებით საშუალო ხელფასი დასაქმებულთა, რომელთა რიცხვი ქვეყანაში არის ორივე საჯარო სექტორში და კერძო სექტორში 750,000, რომელიც გარდა იმისა, რომ ინახავს სრულად სახელმწიფოს, ქმნის ეკონომიკას და ამავე დროს ეხმარება 1,200,000 მეტ ადამიანს, რომელსაც ჭირდება დახმარება, მათ შორის 750 პენსიონერს, 117,000 მეტ შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანს, 467,000 სიღარიბის ზღვარს მიღმა ყოფ ადამიანს და გამოდის ასეთი თანაფარდობა. ერთი ასეთი დასაქმებული ინახავს სამს, გარდა იმისა, რომ ინახავს თავის ოჯახს და რომ ინახავს ქვეყანას.
განვითარებულ ქვეყნებში ეს არის პირიქით 2-1-ზე. ჩვენთან 1-1-ზე მაინც უნდა გათამაშოთ. დიახ, 850 850 ლარია საშუალო ხელფასი. ჩვენ ავიღეთ 4, ესა 25% აქედან შემ დახმარება, სოციალური დახმარება, რომელსაც დღეს პენსია ქვია, თუმცა ჩვენ ხარს უჭერთ ყველა სხვა სახეს პენსიისა, ანუ დაგროვებითი პენსია იქნება ეს სამალდებულო თუ არ ნებაყოფლობითი მოქმედებს, ხოლო დღეისათვის ჩვენს ეკონომიკას ეს არ შეუძლია. თუ რადგან საშუალო რომ ასახელებენ, ეს რეალისტურია თქვენი აზრით? ვისი დასახელება? თქვენ როგორ ფიქრობთ, იმიტომ რომ აღნიშნული არ გვაქვს კონკრეტული. ჩვენ ფიქრობთ, როგორც ფიქრობთ გეუბნებით, რომ საშუალო სტატისტიკური ოჯახი შედგება 4 სულისაგან. საშუალო ხელფასი დასაქმებულის არის 850 ლარი, ამის 25%, ანუ 1 წილი 4-დან არის დღეს რო იყოს, ეს იქნება 220 ლარი. ამის იქით ვერ წავა ჩვენი ხედვით პენსია, ვიდრე არ გაიზრდება საშუალო ხელფასი. საშუალო ხელფასის გაზრდა სჭირდება მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდამჭერა, დასაქმების მაჩვენებლის გაზრდა, რომელიც არის მოსახლეობიდან აღებული 13% მხოლოდ დასაქმებულთა რიცხვი დღეს ჩვენს ქვეყანაში. და ეს მაჩვენებლები ბოლო 3 წლის მანძილზე 2013 წლიდან 15 შატვით, რაც გვაქვს სტატისტიკიდან, უარყოფითი ტენდენცია, ყველაფერი უარეს, ყველა მაკროეკონომიკური პარამეტრი დაწყებული მთლიანი შიდა პროდუქტი ერთულ მოსახლეზე, საგარეო ვაჭრობა, სახელმწიფო ვალი, ბატონ ამირანთან და გადავიდეთ, რომ იცოდეთ, რომ დემოკრატები აშკარად ვიჩაგრეთ. ბატონ ამირან, თქვენ მესმის რომ კონკრეტულად ეკონომიკური მიმართულებით არ ბრძანდებით პარტიაში, მაგრამ მე ბატონ დავითიც, როდესაც მყავდა სტუმრად, მასაც დავუსვენ შეკითხვა, თუმცა ვერ მივიღე ბოლომდე პასუხი, რადგან კონკრეტულ ციფრებზე საუბრობთ, მაინც მინდა რომ ეს კითხოთ, მიხედავთ იმისა, რომ თქვენ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, არ ბრძანდებით დავუშვათ პარტიაში ეკონომიკური მიმართულებით. მაგრამ 300 ლარიან პენსია და 500 ლარიან მინიმალურ ხელფასზე იყო საუბარი. ხელფასთან დაკავშირებით გამიჩნდა კონკრეტულად შეკითხვა, იმიტომ რომ იქ ბიუჯეტზე რომ არ ვისაუბროთ 4 მილიარდზე და ასე შემდეგ. მინიმალური ხელფასი როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ამ შემთხვევაში, როგორც პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელს, კერძო სექტორისთვის როგორ უნდა დაწესდეს? ანუ მე მაგალითად გამიჩნდა შეკითხვა ეგრეთ წოდებული შავი ბუღალტერია ხომ არ დაბრუნდება, იმიტომ რომ როგორ ვავალდებულებთ ამ კერძო სექტორს, რომ 500 ლარი დააწესოს? მე მართებულად აღნიშნეთ, რომ მე იურისტი ვარ და შესაბამისად სამართლებრივი რეფორმები შემიძლია უფრო სიღრმისეულად გელაპარაკო, მაგრამ ამ ნაწილში მინდა გითხრათ, რომ ევროპის არაერთი ქვეყანა არის ანალოგიური გამოცდილებით, როდესაც თუნდაც კერძო სექტორში რა არის 400 ლარი რეალური, ანუ 500 ლარი სახელფასო მინიმალური ზღვარი, მაგრამ იქ 20% რომ გამოკლდება ხელისაღებად 400 ლარი, ეს არის საათში 3 ლარი. მე მინდა გითხრათ, რომ აი თუ სამართლებრივი ჭრილში გადავართ, არსებობს ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური ღირებულება, ღირსება არის ხელშეუვალი და სამრაზე ნაკლებად რომ დღეს საზოგადოებაში ადამიანი მუშაობს, ის ელემენტარულად პირდაპირ მნიშვნელობით იმყოფება მონურ მდგომარეობაში. მე მინდა ჩვენ სამომრჩევლებს მივმართო. ნუ დაიჯერებენ, გულწრფელად ვამბობ, ქართული ოცნების ანალიზებს, ოცნებებს და სადღეგრძელებს, რომელიც მათ პროგრამაშია მითითებული. ისევე როგორც არ დაიჯერონ ის, რომ ნაციონალური მოძრაობა გამოსია ერთიწუთებით. ამერენა სადღეგრძელებს ჩვენ ვამბობ. კი, თქვენ ამბობთ სადღეგრძელებს, ჩვენ ვამბობთ რეალურ ეკონომიკურ გათვლებზე დამყარებული საპროგრამო მაჩვენებლებს და ნუ დაიჯერებენ ასევე იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა გამოსწორდება. არამედ დაიჯერონ ის, რომ თავისუფალი დემოკრატები 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნებში გამარჯვების შემდგომ იმ ძალით თუ მოვალთ პარლამენტში, რომ ჩვენ გვექნება რეალური ბერკეტები, აუცილებლად გავაკეთებთ სასამართლო სისტემის რეალურ რეფორმირებას, დეპოლიტიზაციას ძალოვანი სტრუქტურების, აუცილებლად მოვახერხებთ იმას, რომ ადამიანები იყვნენ დასაქმებულები, შედგეს რეალური თვითმმართველობა, იყოს 300 ლარი მინიმალური პენსია, იყოს 500 ლარი მინიმალური ხელფასი, 250 საარსებო 250 ლარი საარსებო მინიმუმი და ასევე გარჩეული ოპერატორები უკეთეს ეკონომიკა და გადავდივარ უკვე ბატონ კახასთან. მე ვარ კომპანია, რომელსაც არ მაქვს საშუალება რომ გადავუხადო 500 ლარი მინიმალური ხელფასი და დავუნიშნო თანამშრომელს. მე რა ბედი მეწევა? ანუ ვიწყებ მაშინ ჩუმად გაფორმებას, ეს ერთი ვარიანტი მაქვს, ანუ უბრალოდ არ ვიქნ. ანუ თქვენ რა პოზიცია გაქვთ ამაზე მიპასუხოთ და შემდეგ ბატონ კახასთან. კიდევ ერთხელ მე ვთქვი, დღესაც ჩვენ თუ გავავლეთ პარალელს კერძო სექტორთან დაკავშირებით, მინდა გითხრათ, რომ კერძო სექტორის უდიდეს ნაწილში ეს მინიმალური ზღვარი სახელფასო ფონდის ისედაც მუშაობს. ანუ ეს არის უბრალოდ დაცვა აი ამ მონაცემების და კიდევ უფრო ზრდა. კიდევ უფრო ზრდა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ,
ჩვენ ვიცხოვრობთ 21 საუკუნეში, ჩვენ აღარ შეიძლება ადამიანებს ვამადლოთ ის, რომ გვაქვს თურმე ელექტროენერგია, ვამადლოთ ის, რომ აი ხლაც ბატონო მირაკლემ აღნიშნა, რომ თავისუფლად დავდივართ საუბრს, ჩვენ უნდა ვიფიქროთ ხვალინდელ დღეს და განვითარებაზე. მე გარწმუნებით, რომ რეალური ეკონომიკური რეფორმები, იმპორტის წახალისება, ბიზნესის განვითარება, მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ბიზნესი განვითარდეს იმ კონდიციამდე, როდესაც აი ეს სახელფასო მინიმუმი იქნება ბიზნესისათვის ასატანი და კონკურენტუნარია. მადლობა ბატონო ამირან, ბატონ კახასთან გადავდივარ ასეთი შეკითხვით აუცილებლად. ბატონო ირაკლი, რეპლიკის სახი თუ გაქვთ? რეპლიკის სახი რეპლიკა მაგარი, იმიტომ რომ მივცეთ საშუალება, რადგან გუნდა ნეირონიუსზე უყურებ და არ იმართება იქ ესეთი დისკუსია, თქვენ რომ ამბობთ რეპლიკა ყველა საძლევენ დროს და ერთ წამსაც არ აწყვეტინებენ არავის და ევროკავშირი გინდათ და ევროპის დებატები არ გინდათ. ბატონო ირაკლი, რადგან უცირესობა შეყოფა, მე მივცეთ საშუალება, კი ბატონო, რომ გასცეს პასუხი ბატონ ამირანს. არარეალისტურია ბატონო ამირან თქვენი პროგრამა და კეთილი ბატონო, იმიტომ რომ 300 ლარი ფენი პროგრამაში რა არის კარგი, არის სურვილი კარგი. კარგი, თუ 300 ლარზე ბატონო სწორად განვითარება სადაა კეთილი ბატონო, იმიტომ რომ ბატონი დავითი არ არის და მე აღნიშნე. არა, მე პრობლემა არ მაქვს, გასაგებია განშორა, ეს კითხები რასაც ახლაც თქვენს ვამ, ყოველდღიურად მისვამე, ნამდვილად ყოველდღიურად მაქვს ამაზე პასუხი. მე კიდევ ერთხელ გეუბნები, თქვენ რომ 1000 კილომეტრი გზის დაგებაზე შესაძლებლად შევიყვანოთ საშურამდე რომ ვერ ჩაიყვანეთ გზა, ხო 4 წელიწადში როგორ უნდა გააგებიო? ნუ ეხა მესმის რომ არ გინდა ვილაპარაკო, ას იმენი როგორ არ მინდა ვილაპარაკო? სასაფრენის პოზიციდან კი არა, მართლა გეუბნები. მეც მართლა გეუბნები. მოცემულობა არ აქვს ბიუჯეტს დროს 300 ლარიანი პენსია მისცეს. კი ბატონო, ჩვენაცი თუ ეს არ არის მოცემული. ჩვენ ვამბობთ რომ 4 წლის განმავლობაში შევძლოთ რომ ამაჩვენებს მივახცეთ. 4 წლის განმავლობაში ვერ მოხდეთ ამას. ეს ერთი. თქვენ ეუბნები პენსიონერებს რომ გაგაკეთებთ რეფორმებს არასწორად უყუროთ. მეორე მიმართულება 500 ლარიანი პენსია ხელფასს, მინიმალურ ხელფასს და სწორად ასვით. მე მაქვს მოცემულობა, აგერ არის ქარხან ცირე საწარმო. სადაც 350 ლარიანი, 400 ლარიანი ადამიანები არიან. მუშაობენ, ახალგაზრდები, სტუდენტები, დამწყებები. თქვენი პროგრამაში 3 ლარიანი, 3 ლარიანი. მუშაობა ჯობია რომ ეს აიღოს, მე რა მონები ჩვენ ადამიანები. ანუ მე რა მინდა იყო პროგრამა. აი მოგვიანებით, იმიტომ რომ ქართული ოცნების, ქართული საუბრობს, ქართული ოცნების მონები რა შუაში. ესე ესეთია თქვენი მიდგომა რომ ქართული ოცნების კრიტიკა ჩვენი საპროგრამო ჩვენ პროგრამას პროგრამის ეკონომიკურ ნაწილთან არ გეცხიდოთ. პროგრამის ეკონომიკურ ნაწილთან დაკავშირებით არის ძალიან მარტივი. ხალხო, ვერ გაგიზდით პენსიებს, ვერ დაგიცავთ იმისგან რომ თქვენ არ იმყოფებოდეთ მონომდგომარეობაში და არ გიხდიდნენ კაპიკებს და ვერანაირ განვითარებას ვერ შემოხავთ. რა შეიძლება მაკროეკონომიკურ პარამეტრების გაუარესებაზე ამბობთ? ხო, ეს ტელემაყურებლისთვის ასე დეტალებში. ზუსტად 10 წამი მაგა, 10 წამი. ბატონო და პირველ ეს არის საგარეობალი. 9 მილიარდ 14 მილიარდიანი ის საგარეობალი ჩა კარგი, ასე ციფრებზე არა, მაკროეკონომიკურ იმაზე თქვენ ამბობთ რომ საგარეობალი ექსპორტთან შედარებით თანაფარდობა შემცირდა? არა, 1 წამი საგარეობალი 9 მილიარდი იყო 9 წლის განმავლობაში აღებული და ჩვენი ხელისუფლების მართველობის პერიოდში ამ 4 წელიწადში სამთავროვალი 200 მილიონი ლარი. ეს ერთი. მეორე GDP 260 ახალი ვალი არა 200 სამთავროვალი ის იყოფა რა, ერთი არის კერძო სექტორი 200 მილიონი სამთავროვალი. კარგი. მეორე მიზანი ეკონომისტი ვარ. 200 მილიონია სახელმწიფო ვალი? ერთი სახელმწიფო ვალი. არა, არა, ეკონომისტი ვარ. მეორე მიზანი სახელმწიფო ვალი 2013 წელს იყო 4 მილიარდ 200, 2015-ის მონაცემებით არის 4 მილიარდი. საერთოდ ახლოს არ არის რეალობასთან ციფრი, რომელიც გვიდაა. 200 მილიონი მილიარდებში იზომება. რა მე 14 მილიარდ 900 მილიონია და სახელმწიფო ბიუჯეტის ვალი სახელმწიფო სექტორის. ბატონებო, ეს ციფრები GDP არის გაზრდილი. ეს ციფრები ტელემაყურებლისთვის. არა, უნდა უთხრათ ეს პროგრამიდან. ძალიან მოგხარეთ. ძალიან. მე გეუბნები 2013, 14, 15 გვაქვს, 15 გვაქვს ზრდა. ცირე, მაგრამ ზრდა GDP წლის პროდუქტი. ძალიან ხოთ მაკროეკონომიკის ბატონებო, მუჩაუღრმავდები. მაშინ აბა, კეთილი. ძალიან გთხოვთ ტელემაყურებლისთვის უნდა იყოს. არა, ყველა მიმართულებით არის გაუმჯობესება. ყველა მიმართულებით ეს უნდა დავაჩქაროთ ეს ტიპი. ამაზეა მიმართული მაჩვენებელი და შეეხება ეს სამაში გეთახმები რომ ციფრებში ეს მარტო გამოხატული და ჩვენ შევქმნით იმოცემულ შექმნილია უკვე რა უკვე აისახოს 4 წელი გელოდა საზოგადოება 4 წელი 4 წლის განმავლობაში ვალების ეკონომიკა ქონდა ამირა და ინვესტიციების ეკონომიკაზე გადავა მომეცით მადლობა ბატონო ხა ჩვენ დავიწყეთ საუბარი მე მინდა დაუბრუნდე დასაწყის იმ განცხადებებით რაც დღეს კეთდებოდა იმ მოვლენებით რაც ვითარდება წინასაარჩევნო პერიოდში შევაფასეთ გარემო გადავედით პროგრამის მიმოხილვით
ხილვაზე და მე მინდა ერთგვარი შეჯამება გავაკეთო და მემორანდუმზე კითხოთ იმისთვის რომ ასეთ თემებზე რაც თქვენ თქვით რომ პროვოკაციებია იქ ქართული ოცნება ცდილობს ამას იქ ნაციონალური მოძრაობა და ასე შემდეგ რომ აღარ ვისაუბროთ ხშირად ტელევიზიებში და გადაცემები უფრო მეტად დაუთმოთ სწორედ ამ დეტალურად წინასაარჩევნო პროგრამის განხილვას აი აქედან ამოვდივარ მე რომ დავსვა შეკითხვა მემორანდუმი უშველის თუ არა ამ ყველაფერს არ უშველის რა თქმა უნდა მემორანდუმი ეს არის არა იურიდიული აქტი ეს არის ერთგვარი ჯენტლმენური შეთანხმება, როდესაც მხარეები ზეპირად ამბობენ რაღაცას და ნუ მე ასრულებენ ამას უბრალოდ არა კანონის ძალით, ნუ არამედ ასე თქვა. ჩვენ შევთანხმდით, შეურაცხყოფას არ მივაყენებით. გამომდინე, არ მივაყენეთ შეურაცხყოფას. ჩვენ ჰქონდა ასეთი მემორანდუმი უკვე, ეს არ იყო წერილობითი, მაგრამ ესეც იყო ჯენტლმენური შეთანხმება, გახსოვთ ალბათ რომ მარტში თუ აპრილში ჩვენ შევხვდით ოპოზიციის, არასაპარლამენტო ოპოზიციის ლიდერები საქართველოს პრემიერ-მინისტრს, როდესაც მას სიტყვა მოგცა და მე გამოვიდა მართველი პარტიის სპეკერი და წაიკითხა რა ცვლილებას თანხმდებოდა ქართული ოცნების საარჩევნო კოდექსში. მათ შორის იყო კვალიფიციური სუბიექტის ბარიერის დაწევა, მათ შორის იყო არასაპარლამენტო პარტიებისთვის საარჩევნო კომისიებში წარმომადგენლის დანიშნვის უფლებამოსილება და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. საქართველოს პრემიერმა გვითხრა, გაძლევთ კაცურ სიტყვას, რომ საგაზაფხულო სესიაზე ეს ცვლილებები საარჩევნო კოდექსში შევა. არც ერთი ამ ცვლილებიდან არ შევიდა საარჩევნო კოდექსში და საერთოდ ინიცირებული არ ყოფილა. ჩემთვის ახლა როდესაც პრემიერი თავის კაცურ სიტყვას არასრულებს, მემორანდუმი რა სხვაობა არის? ეს რო იყოს იურიდიული აქტი და ხელისუფლება რო რაღაცა კონკრეტულ ადებლებებს იღებდეს, მაშინ კი ბატონო, მაგრამ ახლა კიდე ის ერთი კაცური სიტყვა თუ დაარღვია, ახლა ამას მემორანდუმს თუ მე მემორანდუმს რო დაარღვევენ და არ ვქოთ ქარტია, ქარტიას დაარღვევენ, მე ქარტიას დაარღვევენ და არ ვქოთ ჩემი აზრით, მე რო იყო ხელისუფლებაში ასე მოიქცეოდი, პირდაპირ კონკრეტულ ნაბიჯებზე გადავიდოდი და ერთ-ერთს მაინც უპასუხებდი ოპოზიციური პარტიების მიერ წამოყენებული პრეტენზიებიდან საარჩევნო კოდექსზე. გასული 4 წლის მანძილზე ჩვენ მქონდა დიალოგის მცდელობა, პრემიერ-მინისტრი რამდენჯერმე შეიცვალა, პარლამენტის თავმჯდომარესთან, საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერების დონეზე, საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით დასრულდა სრული ნულით. სრული ნულით. მე არ ვამბობ, რომ თვითონ არ შეიტანეს რაღაცები, რაც თვითონ უნდოდათ, მაგრამ ოპოზიციის მიერ ხო იყო წარდგენილი 100 ცვლილება. აი იმ 100-დან ერთიც არ ყოფილა გათვალისწინებული. კარგი, მემორანდუმზე ვაჯამებთ გადაცემას, მემორანდუმზე. ხო, გასაგებია, დაუბრუნდეთ ამ მემორანდუმს. იმას, რითიც დაიწყეთ საუბარი, რომ უფრო მეტი საშუალება მივცეთ პოლიტიკურ პარტიებს, რომ მათ საარჩევნო პროგრამებზე ისაუბრონ და არა ამ თემებზე, რაც ოპონენტების მოსაზრებით ქართული ერთიმხრივ ქართული ოცნების საგვარეულო. პირველ რიგში საზოგადოება შევახსენებ და იმას, რომ ამ ტიპის მემორანდუმის ინიციატორი იყო ჩვენი ფრაქციის წევრი, სწორედ ბატონი ვიქტორ დოლიძე, პარლამენტში შესული კიდე იყო კიდეც და როგორც მახსოვს ფორუმიც გვიჭერდა იქ მხარს და ჩვენ რაღაცა ამ თვალსაზრისით ერთ-ერთი ინიციატორები ვიყავით. არ არის პრობლემა დღეს ვინ შემოვიდა სამაცნიერებას. მე კიდევ ერთხელ მივხედავთ იმისა, რომ მიმაჩნია, როგორც ჩვენ შევთავდეთ გადაცემის დაწყებამდე იმაზე, რომ ერთმანეთს ხე ჭიქებს არ ვესროდით. და დავიცავეთ ეს პირობა და ნუ ეს უტრირებულად ანუ ასეთივე ადამიანები უნდა შეთანხმდნენ და კონდეთ ეს პოლიტიკური ნება ხა თუ აუცილებელი ამაზე ხელმოწერა კი ბატონო ვერც მაგას პრობლემას ვერ ხედავთ მოვაწერთ ამას ხელს მაგრამ სულის ეს სიტუაცია ამას ჭირდება ხელისუფლების მე მინდა გითხრათ არსებობს ესეთი სამართლებრივი ტერმინი პოზიტიური ვალდებულება პოზიტიური ვალდებულება ნიშნავს იმას ხელისუფლებას აქვს ყველა ქვეყანაში საარჩევნო გარემოს პოზიტიური ვალდებულება საარჩევნო გარემოს უზრუნველსაყოფად. ამიტომაც ოპოზიციურ პარტიებს როგორი დესტრუქციულიც არ უნდა იყოს, ვერ განაიტან ამას იმ პასუხისგებლობას, რომ ისინი გახდნენ ამაზე პასუხისგებლობები და თუ ვინმე რამეს, თუ ამირან გიგუაშვილი რაიმე პროვოკაციას აპირებს, კი ბატონო, უნდა დაიჭერონ ამირან გიგუაშვილი და არ იჭერდება ამას წინასწარი შიშებზე, ფობიებზე ლაპარაკი. კარგით, მაშინ და ბატონ დავიცავს კითხოთ, როგორ ფიქრობს ეროვნული ფორუმი ამ საკითხთან დაკავშირებით, რას ფიქრობს და რა პოზიცია აქვს მემორანდუმს გულისხმობს? ეს რიგი წესიერება, კანონმორჩილება ეს ეროვნული ფორუმისათვის და მის ყველა წევრისათვის არის პრინციპი და ახლა მაინც და მაინც ამის ქაღალდზე გაფორმება ხელმოწერით ჩვენთვის ეს პრინციპი ურყევია და ვინც მისი დამღვევია ერთხელაც ბერძელას დაურღვევია და მოვალშიდას და მე უბრალოდ არ ვიტყვა მაგას ვინც დაურღვევაში არის ეს რეალურად მემორანდუმის მემორანდუმთან დაკავშირებით გაკეთდა განცხადება რომ ეს კონტრაქციები იყო იქ ნახსენები და დაგვიცავს სხვადასხვა სახის პროვოკაციის განო დაგვიცავს ვერანაირად მემორანდუმი ვერ თქვა კარგი ბატონ დირექტორს ვაძლევ ბოლოს სიტყვას და უნდა დავასრულოთ გადაცემა გისმენთ ეს მემორანდუმი ერთადერთ შინაარსს ასე თქვა ეხმიანება და ემსახურება ის რომ ჩვენ პარტიებმა ჯენტლმენურად დავდოთ შეთანხმება მართალია იმას არა სავალდებულო აღსრულებისთვის ხო უბრალოდ ვამბობთ რომ მოდით როცა აქციას მართავს ერთი პარტია იქვე გვერდით ნუ დაუგეგმოთ იმიტომ რომ შეიძლება შეხლა შემოხლა მოხდეს რაღაც პრინციპებია რომელიც უნდა დავიცვათ რაღაც ჩვენ ამას ვასრულებთ ისედაც დიახ კი თქვენ კი როცა ვიგებთ რომ გასაგებია მაგრამ არის გარკვეული ჯგუფები და ბარემ საზოგადოებამ დაიცოდეს ვინ არღვევს, ვინ აწერს და ვინ არა. ეს არის მართველი პარტიიდან კეთილინება გადადგმული ნაბიჯი რო კიდევ ერთხელ. ყველაზე მეტად მართულ პარტიას ჭირდება რომ შიდობიან
და მომხრია რომ მშვიდობიან გარემოში ჩატარდეს არჩევნები. ამის ყველანაირი რესურსი გვაქვს ისედაც და ჩატარდება მშვიდობიან გარემოში. ვინც არ უნდა სადოს და ვინც არ უნდა მცდელობა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მე იმედი მაქვს რომ არც მცდელობას და არც პროვოკაციებს არ ექნება ადგილი პერიოდის განმავლობაში და ძალიან დიდი იმედი მაქვს რა თქმა უნდა გვექნება ბარიერში თემატური დებატები და როგორც ჩვენმა სტუმრებმა აღნიშნეს, მათ შორის ბატონმა კახამ, უმჯობესია რომ ახალგაზრდებს